მოგესალმებით ზურბასო ტელემაყურებლებო. დღეს საქართველოში ისე გლოვა, ჩვენ შვიდ ქართულ ჯარისკაცს გლოვობთ, რომელიც დაიღუპა ავღანეთში. ჩვენი განცემის ძირითადი ნაწილი ცხელშუადღეს გულისხმობ იქნება ამ თემასთან დაკავშირებული. ჩვენ ვისაუბრებთ იმაზე, თუ რა მისიას ასრულებენ ჩვენები იქ და რა უნდათ და როგორ არის მათი უსაფრთხოება დაცული და რას ვიღებთ სანაცვლოდ ამ მსხვერპლისა. ჩვენ ამაზე ვისაუბრებთ, მე გამოხატავ ღრმაწუხარებას. ეხლა გადავდივარ ახალი ამბების სტუდიაში, ახალი ამბების წამყვანთან, რომელიც მოგვიხსენებს იმას, თუ რა ხდება საქართველოში და მსოფლიოში. დიახშალო, მოგესალმებით და გაგაცნობთ ამ დროისთვის განვითარებულ მოვლენებს. ავღანეთში აისაფის მისია ჰელმანდის პროვინციაში დაღუპული 7 ქართველი ჯარისკაცის ოჯახებს სამძიმარს უცხადებს. აისაფის პრესპიკერმა სპეციალური განცხადება ქაბულში გააკეთა. მუნტერკასის განცხადების დეტალების დასადგენად ტერაქტთან დაკავშირებით მიმდინარეობს გამოძიება. ხრმამწუხარებით გაცნობებთ, რომ გუშინ აისაფის ქართველ ჯარისკაცებზე თავდასხმა განხორციელდა, სამხედროები დაიღუპნენ. ჩვენ თანაგრძნობას უცხადებთ დაღუპულთა ოჯახებს. ამ დროისთვის სხვა დეტალებზე საუბრისგან თავ შევიკავებთ. გამოძიება დაწყებულია და დეტალები მოგვიანებით გახდება ცნობილი. 7 ივნისი საქართველოში გლოვის დღეა. ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე სახელმწიფო დროშებია დაშვებული. ქართველი ერი ჰელმანდის პროვინციაში ტერორისტების თავდასხმის შედეგად დაღუპულ ქართველ სამხედროებს გლოვობს. ავღანეთში თვითმკვლელმა ტერორისტმა ბაზასთან სატვირთო მანქანით აფეთქება მოახდინა. ეს იყო უპრეცედენტო ტერორისტული აქტი, რომელიც თავისი მასშტაბებით ყველა წინა თავდასხმას აღემატებოდა. დაღუპულია 7 ჯარისკაცი, დაშავებულია 9 სამხედრო მოსამსახურე. ეს უკვე მეორე მასშტაბური თავდასხმა, რაც ბოლო ერთი თვის განმავლობაში ქართულ ბაზაზე განხორციელდა. დაახლოებით ამიკურის წინ ჰელმანდის პროვინციაში 3 ქართველი ჯარისკაცი დაიღუპა. დაღუპული ქართველი სამხედროების ოჯახებს და მთელ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მიუსამძიმრა. პრემიერი ღრმამწუხარებას გამოთქვამს მომხდარის გამო. ქეცვიხრი დაღუპული ჯარისკაცების წინაშე ვიზიარებ თითოეული ჯარისკაცის ოჯახის ტკივილს, რომელსაც ვერაფერი გაანელებს. მათთან ერთად გლოვობს მთელი საქართველო, განაცხადა ბიძინა ივანიშვილმა. პრემიერის თქმით, მსოფლიო უსაფრთხოებისათვის საქართველომ უდიდესი მსხვერპლი გაიღო. დაიღუპა 7 სამხედრო მოსამსახური. კაპრალი თეიმურაზ ორთავიძე, კაპრალი გიორგი ადამოვი, პირველი კლასის რიგითი ზურაბ გურგენაშვილი, რიგითი მიხეილ ნარინდოშვილი, რიგითი ბორის ცუგოშვილი, პირველი კლასის რიგითი ზვიად სულხანიშვილი, პირველი კლასის რიგითი გიორგი ღუჭაშვილი. დაჭრილია 9 სამხედრო მოსამსახურე. მათ სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. უდიდესი მწუხარება მინდა გამოთქვა ამ შემზარავი ტრაგედიის გამო. ქეცვიხრი ჩვენი დაღუპული გმირების წინაშე. სამძიმარს უცხადებდა თანაუგზნო მთელ საქართველოს. ვიზიარებ თითოეული ჯარისკაცის ოჯახისა და ახლობლების უდიდეს ტკივილს. ტკივილს, რომელსაც ვერაფერი გაანელებს. მათთან ერთად გლოვს მთელი საქართველო. ჩვენმა ქვეყანამ უდიდესი სვერბლი გაიღო საერთაშორისო უსაფრთხოებისათვის ბრძოლაში და ეს იცის თელმა მსოფლიომ. ჩვენმა ძმებმა, ჩვენმა შვილებმა სიცოცხლე შესირეს ბრძოლას მშვიდობიანი მსოფლიოსათვის. ბრძოლას ტერორიზმის წინააღმდეგ. ტერორიზმს კი ეროვნება და საზღვრები არ აქვს. ეს 21 საუკუნის უდიდესი გამოწვევაა. ტერორიზმთან ბრძოლა ურთულესი და ამავე დროს მეტად საპატიო მისია, რომელსაც საერთაშორისო სამშვიდობო ძალებთან ერთად გმირი ქართველი სამხედროები ღირსეულად ასრულებენ. ჩვენი ჯარისკაცები საქართველოდან შორს უცხო მიწაზე საკუთარი სიცოცხლის ფასად ჩვენს ქვეყანას, ჩვენს სამშობლოს იცავენ. ეს ბიჭები ჩვენი სახელმწიფო სტაბილურობის, ჩვენი შვილების, ჩვენი მომავალი თაობების უსაფრთხოების სადარაჯოზე დგანან. მიუხედავად ამ თავზარდამცემი ტრაგედიისა, ჩვენ ვერაფერი გავხდეხავს. უკან ვერავინდა გვახევინებს. ჩემი დავალებით საქართველოს თავდაცვის მინისტრი უკვე ავღანეთშია, ჩვენ ჯარისკაცებთან. ჩვენ გავაგრძელებთ ბრძოლას მშვიდობიანი მსოფლიოსათვის, მშვიდობიანი საქართველოსათვის. კიდევ ერთხელ ვუსამძიმრებ ჩვენს ხალხს და გამძლეობას უსურვებ ამ უმძიმეს დღეებში.
Helmandis provinciaši tavdaskhmamde tsotakhnit adre internetit gavtselebul video masalaze saobrobs David Usupashvili. Parlamentis tamshdomare momxtal tragediyas gamokveqnebul masalas ar ukavshirebs. Am klipdan dakavshirebit me vitqodi rom zedmeti ajiotaji arghirs. Იმიტომ რომ მე არ მგონია რომ მისი დღეს გავრცელება და დღეს მოხდარი ტერორისტული აქტი პირდაპირ კავშირში ერთმანეთთან. მე არც ის ვიცი თუ რა წარმოშობისა ეს ვიდეო. მრავალი ვერსია გავრცელდა დაწყებული იმით რომ ეს არის მართლა ჯიჰადის გამოცხადება ტერორისტული ორგანიზაციების მხრიდან, დამთავრებული იმით რომ ეს არის ააკაშვილის პიარ აქცია. თავად ამ ვიდეოს თაობაზე მე ყველას ურჩევდი რომ საერთოდ არ მახვილებინა ყურადღება. Ჰელმანდის პროვინციაში მომხდარი ტრაგედიის გამო საქართველოს თავდაცვის მინისტრმა ირაკლი ალასანიამ ბრიუსელში ოფიციალური ვიზიტი შეწყვიტა და ავღანეთის ისლამურ რესპუბლიკაში გაემგზავრა. მინისტრი პირადად გაეცნობა ადგილზე არსებულ ვითარებას, მოინახულებს დაჭრილ ქართულ სამხედროებს და შეაფასებს ქართულ ბაზებზე არსებულ მდგომარეობას. ირაკლი ალასანია უკვე შეხვდა ავღანეთის ისლამური რესპუბლიკის თავდაცვის მინისტრს. ბისმელა მუჰამადმა მწუხარება გამოთქვა ქართულ კონტინგენტზე თავდასხმის შედეგად ქართული სამხედროების დაღუპვის გამო მან ასევე მადლობა გადაუხადა საქართველოს თავდაცვის მინისტრს ქართველი სამხედროების თავდადებისათვის და ტერორიზმის წინააღმდეგ აქტიური და პროფესიონალური ბრძოლისთვის. ორი ქვეყნის მინისტრმა ავღანეთში ამ დროისათვის არსებული ვითარება და მოქმედების სამომავლო გეგმები დეტალურად განიხილეს. ქართველი ჯარისკაცების დაღუპვის ფაქტს ეხმაურება დიმიტრი შაშკინი და ხელისუფლება სადაზვერვო სამუშაოების გაძლიერებისკენ მოუწოდებს. თავდაცვის ყოფილი მინისტრი აცხადებს, რომ მისი მინისტრობის პერიოდში დაწყებული მოლაპარაკებები ამერიკისა და საქართველოს სამხედრო სადაზვერვო სამსახურებს შორის ხელშეკრულების გაფორმებაზე კვლავ უნდა გაგრძელდეს და დაიწყოს მოლაპარაკებები ასევე ავღანელების სათათბირო ორგანოსთან. დიმიტრი შაშკინმა კომენტარი ინტერნეტით გავრცელებულ ვიდეო ჩანაწერზეც გააკეთა და აღნიშნა, რომ მას პროვოკაციული დატვირთვა აქვს. დათვალეთ რამდენჯერ არის პრეზიდენტ სააკაშვილის გვარი ნახსენები. თან თქვენ კარგად იცით, რომ ნებისმიერ უცხოელისთვის სიტყვა ჯორჯია ბევრად უფრო მარტივი არის, ვიდრე სააკაშვილის გვარის თქვა. ჩვენი მოუსვენარი მეზობელი ჩრდილოეთ იყო შემჩნეული ადრეც ესეთ ტიპის კლიპების და ვიდეოების გაკეთებაში. თან მით უმეტეს ჩვენს თვითონ ნახეთ ძალიან ბევრი კადრი, რომელიც არის გამოყენებული, არის გადაღებული სამყაროს ამ ნაწილში. დღის განმავლობაში განვითარებულ მოვლენებს ჩვენი ყო 2 საათზე გაგაცნობთ. მანამდე კი ცხელი შუადღე ეთერში. ამრუნდით პირდაპირ ეთერში თქვენს ტელემაყურებლებო. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას. მოგესალმებით. კიდევ ერთხელ უსამძიებ ყველას, ვინც გაიცადა ეს პრაქტიკულად მთელი საქართველოა, განსაკუთრებით დაღუპული 7 სამხედრო მოსამსახურის ოჯახის წევრებს, ახლობლებს, მეგობრებს. კიდევ ერთხელ წავკითხავ მათ სახელებს და გვარებს, რომელიც ყველამ უნდა იცოდეს. გარდაცვლილები არიან კაპრალი ორთავიძე, თეიმურაზი, გამაზიძე. ფოტოც შეგვიძლია ჩვენ. კაპრალი ადამოვი გიორგი ნუგზარიძე, პირველი კლასის რიგითი კაპრალი გურგენაშვილი ზურაბი, რიგითი ნარინდოშვილი მიხეილი, რიგითი ცუგოშვილი ბორისი, პირველი კლასის რიგითი სულხანიშვილი ზვიადი, პირველი კლასის რიგითი ღუჭაშვილი გიორგი და დაჭრილია 9 სამხედრო მოსამსახურე. უსამძიმრებთ ყველას და სრულიად საქართველოს. ჩვენ დღევანდელი გაცემის ძირითადი ნაწილი ალბათ დაეთმობა ამ თემას. ამ თემაზე სასაუბროთ თეონა აკუბარდია და ირაკლი ალადაშვილი მოვლენ. თეონა არის სამხედრო ექსპერტი, ირაკლიც ასევე არის სამხედრო ჟურნალ არსენალის რედაქტორი და ექსპერტი სწორედ სამხედრო და უსაფრთხოების საკითხებში. ჩვენ უნდა გავცეთ შეკითხვას, თავარ შეკითხვას, ის რასაც რაც ხალხს აწუხებს, ღირს თუ არა ამდენ მსხვერპლად ჩვენი იყოფნა. მე მიმაჩნია, რომ ჩვენი ქვეყნის დასავლური განმეორებას, ჩემი აზრია, შავარამიშვილის მაპატეთ, რომ თავზე გახვეთ შეიძლება, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ ჩვენი ქვეყნის დასავლური გზის განვითარებისთვის და იმ გლობალური საშროების წინააღმდეგ, რომელიც ქვეყანაში არის, ჩვენ უნდა გავაკეთოთ ეს. მე მესმის, რომ არჩემი არცერთი მაკაცი, არ ჩემი შვილი და არ ჩემი ნაცავი ქარარი და უხერხული ამ თემაზე ლაპარაკი, მე გვცნობ, რომ გარკვეულად არც მაქვს ამ თემაზე ლაპარაკის უფლება. თუმცა ისიც კარგად მესმის, რომ ნატოს მეშეურებმა ძალიან კარგად უნდა აუხსნან ქართულ ხალხს და ჩვენთანაც და იმ პოლიტიკურ ძალებს, რომლებიც ხარს უჭერენ მათ ქვეყნის ასეთ განვითარებას, რატომ ვაკეთებთ
როდის გადავდგავთ ეფექტურ ნაბიჯებს ამ გლობალური უსაფრთხოების ველში შესვლისთვის, ეს არის აუცილებელი, იმიტომ რომ უკვე ვგრძნობ, რომ ჩვენ ძალიან გაგვიჭირდება პრორუსული პოლიტიკურ ძალებთან ამ თემაზე კამათი. ყველაფერ ამაზე მე ვისაუბრებ მოგვიანებით ჩემს სტუმრებთან. ძალიან ბევრი ეჭვიგაჩთა ამ ყველაფერთან დაკავშირებით საზოგადოებაში და ალბათ მართლაც უნდა გაეცეს პასუხი. შეხება ჩვენს თემებს. ბუნებრივად დღეს ძალიან რთულია რამე სხვა თემაზე ისაუბრო, თუმცა ჩემი დღევანდელი თემა ასეთია, ასე დავარქვით, როგორ ვიფიქროთ ჩვენ სურვილებზე სწორად ისე, რომ ისინი როდესმე აკვიხთეს. მაია ქავთარაშვილი, სოციალური მეცნიერებათა დოქტორი იქნება ჩვენი სტუმარი და მასთან ერთად ვისაუბრებთ სწორად ამ თემაზე. და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ თემაზე მცენარეთა დაცვა. ჩვენი სტუდიის სტუმრები იქნებიან სურსათის ეროვნული სააგენტოს მცენარეთა დაცვის უფროსი ზურაბ ლიპარტია და ბიოლოგიის დოქტორი ქალბატონი ნანა ჩიგოგიძე. ისინი დაახლოებით ერთ წუთში მოგვიერთდებით. მოდი პირდაპირ გადავიდეთ, არ გვინდა მთიხრის და რუბრიკის გამოცხადება. მე ნახე კვირის პარიტრის ვებგვერდზე წერილი ავღანეთში მომსახურე 24 წლის ქართველისა. აი მაგალითად ის წერს ასეც: არ მისმის ხვალ ჩაულები, როგორ უნდა გავაგრძელო ცხოვრება. როდესაც ამ დანაკარზე ავლაპარაკობ, არც ვფიქრობ. ისინი ჩემი თანამებრძოლები იყვნენ. მე ამ დროს პატრულირებაზე ვიყავი სხვებთან ერთად. ეს ბევრად უფრო საკებათოა, ვიდრე ბაზაზე დარჩენა. მაგრამ ამ ბოლო დროს თალიბები ყველაფერზე მიდიან. რაც უფრო იზრდება მათი დამორჩილების სურვილი კოალიციის ჯარებისგან, მით უფრო დაუნდობლები ხდებიან. არ ვიცი რა დროს ძინავთ, მუდმივად ბრძოლის ზარყოვნაში არიან. ნაღმავენ, აფეთქებენ, თავს ესხმიან. ბოლო დროს ხშირად ისმის კითხვა ჟურნალისტი ეკითხება, რისთვის მიდიან ქართველი ბიჭები ავღანეთში. არ მინდოდა ამ თემაზე საუბარი, ზოგადად ინტერვიუს მოცემა არ მინდოდა. თქვენს გამოცემას უდიდეს პატივს ვცემ. შემდეგ კიდევ არის რაღაც ტექსტი და ამ დროს და ასე აგზელებს. ამიტომ გთხოვთ, ნუ გვიწოდებთ ყველას ფულზე კახიდულებს, კახიდულებს. მე და ჩემმა მეგობრებმა აქ რომ მოვიდოდით, ვიცოდით რომ მომი დაგხვდებოდა. ყოველ ნაბიჯზე სიკვდილი იქნებოდა ჩასაფრებული, მაგრამ მაინც წამოვედით. მე მწამს რომ აქ ჩემს სამშობლოს ვემსახურები. დიახ, ყველა ამ მსგავს ტრაგედიაზე დანაშაული გზნობა მაქვს ჩემი მეგობრების მიმართ. მაგრამ თავს იმით ვიმშვიდებ, რომ დავიწყებ დაწყებულ საქმეს გავაგრძელებთ. ჩვენ ოკუპანტები არ ვართ. ჩვენ აქ იმისთვის ვართ, რომ საქართველოში არ იყვნენ რუსი ოკუპანტები. Facebook-ს როგორ გადავხედე, ძალიან ბევრი ადამიანი უკავშირებს აი ამ შვიდი ჯარისკაცის დაღუპვას სწორედ აი ამ ვიდეოს, რაც ცოტა ხნის წინ გავრცელდა. კი, თუმცა იმასაც ამბობენ, რომ ცოდნე ხალხი და მეც ასე მიმაჩნია, რომ ისლამისტური ტერორისტული დაჯგუფების ხელი ამ ვიდეოს არ ატყვია, იმიტომ რომ არის ამ პროფესიულად გაკეთებული და პიკის ერთ-ერთი ჟურნალისტი ამბობს, რომ მისი არქივიდან, ტელეკომპანიის არქივიდან არის გამოყენებული მასალები. იმასაც ამბობენ, რომ ასეთი მონტაჟი მათ უბრალოდ არ ხელაწიფებათო, როგორც არის ეს ვიდეო დამონტაჟებული. თუმცა მე სხვა ვიდეოს გულისხმობდი, ცოტა ხნის წინ რომ გავრცელდა პრეზიდენტის საუბარი ჯარისკაცებზე. ნუ ეს ის ბრიყვია ჩვენი პრეზიდენტი, რა გიდა რო თქვა. ნინო სვანიძის პოსტი შემიძლია წავიკითხო. ვფიქრობ, ყველაზე დიდი საფრთხის წინაშე საქართველო დღეს არის. ვიდრე ბოლო 25 წლის განმავლობაში ყოფილა და ამ საქმეში საქართველოს პრეზიდენტის სრული განუსაზღვრელია. მე მგონი ეხლა არ არის ამის დრო, მაგრამ რუსთავი ორსაც უნდა შევეხოთ, რომელმაც გასაგებია, რომ სააკაშვილის ტელევიზია, მაგრამ რომელმაც გაავრცელა ეს კუპიურების გარეშე, სახის დაფარვის გარეშე ეს კადრები. რუსთავი ორმა მინიმუმ ბოდიში უნდა მოიხადოს და უნდა თქვას, რომ მე არ ვაკავშირებ პირდაპირ. შორსა ვარ, ამას გამოძიება დაადგენს და არ ვიცი ეს როგორ შეიძლება ზოგადად დადგინდეს, მაგრამ რომ იყო პროვოკაციული ეს კადრები, თვითონ სააკაშვილის ქცევა თავიდან ბოლომდე პროვოკაციულია ყოველთვის. განსაკუთრებით ამ შემთხვევაში თქვენ დაგვიქვით, რომ ეს მოყვა და თვითონ ამ კადრების გავრცელებაც რომ არასწორი იყო უსაფრთხოების თვალსაზრისითაც, ჩემთვის არის ნათელი და შესაბამისად მე მიმაჩნია, რომ რუსთავი ორმა ბოდიში უნდა მოიხადოს. მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა ეს გაკეთდა, იმიტომ რომ ეამებინათ მათი მფლობელისთვის, მიხეილ სააკაშვილისთვის. და ამასთან დაკავშირებით ერთი პოსტი: გლოვას გამოცხადება არ უნდა, ისე უნდა მიხვდნენ ზოგიერთები და ტაშბანდური შეცვალონ ეთერში. ცხოვრება გამწარებული დედობის და ცოლობის მუდმივი შიშით, ეს საქართველოა, როდემდე უნდა გაგრძელდეს ასე? და მსგავსი შინაარსის ძალიან ბევრი პოსტია Facebook-ზე. რუსთავი ვიღებთ ამ მსხვერპლს. მცირედი საფრთხეშიც რომ არ ყოფილა, უზრუნველად რომ უცხოვრია და ახლა იდეალებისთვის მსხვერპლ შეწირვაზე რომ საუბრობენ. კოკა ყანდიაშვილი წერს: ძარღვე არ ქონია განცხადებებსაც აკეთებს. ეს
Михаил Саакашвилის გოლის მოგსაუბრეთ. ხალხმა ხომ შეიძლება გლოვისას მაინც იქცეოდეთ ღირსეულად? მე მგონი რომ ქართულ ხალხს უნდა აუხსნან პოლიტიკოსებმაც და მათ ვისაც ოდნავი რაღაც გავლენა გააჩნია, ვისაც ვის არსაც პატივცემენ რომ რატომ არის ხალხი ჩვენ ჯარისკაცები იქ. სააკაშვილისგან არანაირი რაციონალური ახსნა და მით უმეტეს რაციონალური ახსნებისგან შორს არის მისაღები არ არის, იმიტომ რომ ეს ადამიანი თავიდან ბოლომდე მოარული ტყუილი კაცია. რაც არ უნდა თქვას, თუნდაც ჭკვიანური და არ ამბობს ის ჭკვიანურს, ეს არის მიუღებელი, მაგრამ ადამიანებს, ვისაც აქვთ გარკვეული ავტორიტეტი, აი სწორედ მათ უნდა ემოციურად თუნდაც უნდა აუხსნან ქართველებს ჩვენს ხალხს, რომ რას ვიღებთ კონკრეტულად, რა ხეირი გვაქვს ჩვენ. მე ახლა ამის კომპეტენცია არ მაქვს და არც ისეთი გავლენა, რა თქმა უნდა, არანაირი, ბუნებრივია, მაგრამ მოვითხო როგორც მოქალაქე, რომ ეს მოხდეს, რომ ახსნილი იქნას. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მოდი ესე ვთქვათ, ამ ვიდეოს გავრცელება, არა ვარ შეთქმულების თეორიების მომხრე, ამ ვიდეოს გავრცელება და ის რაც მოხდა რაღაცნაირად იმ პოლიტიკური ძალის თუ იმ ქვეყნის ინტერესებს შევისაც არ უნდა ჩვენი ნატოში შესვლა, ხო? ესეთი არის რუსეთი. ხა რა თქმა უნდა, პირდაპირ კავშირს როგორ იპოვიდა, არა არ შეიძლება ამის გაკეთება. მაგრამ მეორეს მხრივ ძალიან რთული იქნება, აი ურთულესი იქნება. მოუგო დებატებში ბურჯანაძეს, კუკავას, რომელიც იტყვიან, რომ აი რა ნატო, რის ნატო გიღებს რო საერთოდ ეს ნატო? და ჩვენ როგორც სააკაშვილი აკეთებდა, თუ გახსოვთ, ყველას ვინც ნატოს წინააღმდე გამოდიოდა, უწოდოდა რუსეთუმეებს, აგენტებს, დევნიდა და ასე შემდეგ. ასე თანამედროვე სახელმწიფო ვერ მოიქცევა დღეს, ეხლანდელი სახელმწიფო, დემოკრატია. აი დემოკრატიის პირობებში რთული იქნება დებატები ამ ადამიანებთან. რაცა უფრო კონკრეტული მესიჯები უნდა გააკეთოს ნატომ, თქვა ჩვენი მისამართით რა გეგმები აქვთ? კარგით, გადავიდეთ ახლა სტუმრებზე. პაუზის შემდეგ ირაკლი ალანაშვილი იქნება ჩვენი წესი. ირაკლი ალანაშვილი ჩვენი გაცემის სტუმარი, სამხედრო ექსპერტი ხარ, სამხედრო ისტორიას ძალიან კარგად იცნობს. მსოფლიო ისტორია არის ძირითადად ომების და თემაზე არ დავდებ ძალიან თავს, მაგრამ ამ თემაზე 21 წელი ვმუშაობდა. ანუ ხარ და მსოფლიო ისტორია არის ომების და საომარი კამპანიების ისტორია. გარკვეულწილად რა. ავღანეთი სწორედ აი ამ ისტორიის ერთ-ერთი ყველაზე მძლავრი შემადგენელი ნაწილია მსოფლიო ისტორიის, იმიტომ რომ ხმადაღებული ფაქტია, რომ ყველა იმპერია იქ ომს აწარმოებდა. მსოფლიო ძალიან ბევრი იმპერია. ნუ ბრიტანელები, მერე საბჭოთა კავშირი, მანამდე ეხლა სპარსეთის იმპერია, მანამდე ალექსანდრე მაკედონელის დროიდან მოყოლებული ყველა. ისტორია გვეუბნება, რომ ასეთ სახის ომები ძალიან ხშირად თავდება წაგებით. შეიძლება ეს რა ხეირის ველოდებით ბოლოს ამ კამპანიისგან. არა ქართველები, არამედ ზოგადად ცივილიზებული მსოფლიო, რომელიც ტერორიზმს ებრძვის. შალვა, დავიწყოთ იქიდან, რომ ამ ომში მოგება შეუძლებელია კოალიციის მიერ. ისე როგორც ბრიტანელებს არ შეელოდა საბჭოთა კავშირს, იმიტომ ავღანეთი განსხვავებით იგივე თუ მინდათ ერაყისგან, ლიბია, ან სხვა ქვეყნებისგან, განსხვავებული სიტუაცია. რადგან იქ არ არის ის მიზანი, რაც შეიძლება მიაღწიონ. ნუ დაიკავებენ ქაბულს, ხო? ქაბული არ აქვთ ესეთი აი სტრატეგიული უბნები, ადრე დუშმანები ერქვა, ახლა თალიბები ქვია. ისინი დღე არიან შეება ჩოულობები გლეხები, ღამე არიან ეს პარტიზანელები, ან ტერორისტები, როგორ ეძახის მათ. ანუ მათ ამ ბრძოლა და ამ ომის მოგება თითქმის შეუძლებელი. ანუ ეს ქვეყანა უნდა შედგეს როგორც ქვეყანა, ალბათ, ხო? და ქვეყანა როგორც ასეთი რა არ არსებობს შეიძლება, აი როგორც ქვე თავ საზღვარი არ გააჩნია ამ ქვეყანას. ხო აქვს საზღვარი? არა, ნუ ეს ტაჯიკეთთან იმასთან. კი, ეს უფრო საბჭოთა კავშირის ყოფილი ის ითვლება, თორე იგივე პაკისტანთან, ირანთან. არ არის ესეთი ღია საზღვარი იქ ჩანდეს, რომ თქვა და ეს საზღვარია და ამის იქით ერთი ქვეყანა აქ მეორე. იმიტომა მომთაბარე ეს ტომები თუ როგორც არის, გადადიან გადმოდიან. არაფერი არ უნდა, მათ თავისუფლება უნდა, ყველას თავის ინტერესი აქვს, ხომ? ერთი რასაც ავღანელები ვერ იტანენ საუკუნეების ხრივ ისტორიულად, ნუ სხვა ქვეყნის წარმომადგენელი შეარაღებული არ უნდა იყოს მის მიწაზე. თუმცა აი დაუშვათ, მოხდა ამბავი და საერთოდ ყველა მზურგი შეაქცია და ყველა გავიდა იქით. ცხადია ტალიბანი იქ დაბრუნდება და იქნება ეს სახელმწიფო ტალიბანის, ხო? ეგრე იქნება, ეგრე იყო. ეგრე იყო, საბჭოთა კავშირი გავიდა 99 წელს. სახელმწიფო ماشي ხალხს კარგად დაუხსნა ტალიბანის სახელმწიფო, აი რომ დავანებოთ, დავიდა, შევეშვათ და თავში გვაგიხლიათ, რა თქვა, რა არის საფრთხის შემცველი ამ ტალიბანის სახელმწიფოში, რომ აუხსნათ ხალხს? რატო არის ეს პრობლემა?
Radikalur islamism. Ai rogos dasavloti izakhis ert-ert mtavari es ari, rom isin yetsdebian gazlierdnen da shemdeg es radikalur islamism gaitano mezobel kveqnebshi. Gansakutrebit ak saubaria shuazias. Svatasho Rusets sakmaud uptkhis gazlierebas talibebs. Rusetis saintereso tamash tamashobs ert imkhri mas atsqos u Amerika da dasavloti shema meti chaiplos rogos Vietnamis omshi. Ai rogos sabchota kavshir tavis droze chaerto chaiplo am Afganistanis omshi. Magra მეორე მხრივ მას იგივე მოსკოვში არ უნაწყობდეთ ის რომ გაძლიერდეს თქვა იგივე ტალიბანის მოძრაობა ავღანეთში და მან ნელ-ნელა უკვე ზემოთისკენ ზემოთ შუა აზიაში მე მახსოვს რუსებს პრობლემები ჰქონდათ დაიხოცნენ რუსი ჯარისკაცების საზღვარზე ეს მას შემდეგ რაც გამოვიდა საბჭოთა კავშირი რუსეთის ფედერაციის საზღვაო პუნქტებზე საზღვარს იქ რუსები იცავენ და არანაირ ტაჯიკები იყო ეს პრობლემები ტალიბები მათაც უნდა კიდო და ეს არის პრობლემა. შეიძლება ეს რომ მივატოვო და ჯარი რო არის ხო სიქს არც ამერიკის არც ერთი ქვეყნის გახდეს ტერორიზმის ფუძემდებელი ქვეყანა ერთ-ერთი. ანუ თუ გვიან ჯარები იქნება გამოყვანილი იგივე ISAF-ის ძალები, იმიტომ რომ შეუძლებელი აცლეულების განმავლობაში იქ აწარმო ამ დონის ამ სიხშეს შეარაღებული დაპირისპირება არსებობდეს. უბრალოდ მე იმაზე მტკივა გული რომ აი მე პირველი შეხლა სიმალ გითხრათ ჩვენზე ვფიქრობ და ყველანი ჩვენ საქართველოს ინტერესებზე ვფიქრობთ ამ შემთხვევაში. კი, ერთი მხრივ ჩვენ თუ დასავლეთისკენ მივისწრაფით, ნატოში გვინდა გაწევრიანება, უნდა მონაწილეობა მივიღოთ აი საფში. ეს ბუნებრივია, მაგრამ მეორე მხრივ რა თქმა უნდა, დოზა რა ადგილას, რანაირად, რა სახით. მე ამაზე ჯერ კიდევ სანამ შევიყვანდით ჯარს, მასამდე საუბრობდით კრიტიკულს და წერილებსაც წერდით, ჯერ კიდევ ერაყთან ერაყი რო იყო. ერაყში 2000 ადამიანამდე გავზარდეთ ჩვენი კონტინგენტი. მომიწია მაისში ყოფნა, ომამდე 3 თვით ადრე. ერაყში იქ ჩვენი კოლონა აგვაფეთქეს ხათაშორის, ნუ გადაარჩნენ ბიჭები ყველაფერი, მაგრამ მე იქ პირველი ას დავინახე 20 მაისში 2008 წლის იმ შარაგზაზე, სადაც აგვაფეთქეს მათი თვალები. როგორ გვიყურებდნენ ჩვენ სამხედროებს, ჩვენ ქართველებს. ზუსტად ერაყელები. ზუსტად 2-3 თვის შემდეგ უკვე თბილისი-გორის ტრასაზე, ხომ, იგოეთთან უკვე ჩვენ უყურებდით რუსებს იმ თვალებით. ანუ სხვის ტერიტორიაზე აკალაშნიკოვით, იქაც კალაშნიკოვი ყო აქ დგომა, ხომ, არა თლად გამართლებული. ჩვენ რა ხეირი? რა ხეირი გვაქვს? მე ვიძახი თამამად ვაცხადებ, რომ პრორუსულ პოლიტიკურ ძალებთან, ანტინატო ძალებთან, ეხა ძალიან რთულია კამარი. თუ არ იქნება მკაფიოდ არტიკულირებული სიგნალი ნატოს მესვეურებისგან, რომ იქ შევდივართ. ეგ კიდევ ცალკე თემა, იქ უნდა იკამათო რადგინა საერთოდ ნატო. იმიტომ რომ ჩვენ მისასავით ვერ მოვიქცევით, ჩვენ ვერ გამოვაცხადებთ ყველა იმ მოქალაქეს, რომელიც არ არის ნატოს მომხრე და რუსეთის მომხრე აგენტად და ვერ დაიჭერ. ეს არის თავისუფალი პოლიტიკური სივრცე. ამიტომ უნდა იკამათო, დისკუსიაში უნდა დაამარცხო. და ადრე იორლი იყო ხო გესმის ერთი შეხედვით, სააკაშვილი იტყოდა რომ ყველა ვისაც ნატო არ უნდა არის მოღალატე, ზოგს დააშინა. კი ბატონო, დაიჭერდა, სემდა და ასე შემდეგ რა. ეხა ეგრე არ შეიძლება, უნდა იკამათო და დაუმტკიცო რომ კი საქართველოს უბრალოდ ლოგიკურად რო ვიფიქროთ, მაინც დასავლეთისკენ უნდა წავიდეს. რატო წავიდეთ დასავლეთისკენ რუსეთის გავლით, თორსა შეგვიძლია პირდაპირ წავიდეთ დასავლეთისკენ. ამაზეა საუბარი. ჩვენ უნდა მეტი ვითანამშრომლოთ, უნდა დაუახლოვდეთ, ეს გასაგებია, მაგრამ რა ფასა და რანაირად. ხშირად აი ეს ფასი იგივე თქვათ, იგივე სააკაშვილის ხელისუფლება ან მისი გუნდი არ ამბობდა, რაც მე ხალხს გავაგზავნე თქვათ ავღანეთში, უფრო დააჩქარებს ეს პროცესი ავღანეთში, ისა ნატოში გაწევრიანება. ამბობდა მაგას. სამდროს ნატოს გენერალურ მდივანს გამოდის ამბობს, რომ არ არის ეს ასე, რომ პირდაპირ არნიშნავს ავტომატურად თქვენ იქ მთელი არმიაც რო გააგზავნოთ, თქვენ ნატოში ესე ვერ გაწევრიანდებით. ანუ ხო იყო ეს დიდი გაზდა, არის ეს იყო ყველას დიდი შეცდომა. холод ქართველების ინიციატივა ხო მე ვერ ვიტყვი ხოლმე მე არ ვღებულობდი მაგადაწყვეტას მაგრამ აქვს ძალიან დიდი ეჭვი რომ ეს იყო თავის გამოჩენის და დიდი პიარის რომ ეჩვენებინა იგივე საქართველოს პრეზიდენტის მხრიდან და მისი გუნდის რომ ეჩვენებინათ რომ აი ჩვენ ყველაზე რომის პაპზე უფრო დიდი კათოლიკები ვართ და ვაგზავნი და გვინდა გავხდეთ პირველი კონტრიბუტორი ნატოს არაწევრ ქვეყნებს შორის და ბოდიში აი მანაც მიიქცია თალიბების ყურადღება იქ რომ მათ ნახეს რომ მათ ისინი ცდილობენ განახორციელონ ისე ტერორისტული ან დივერსიული აქტები დემორალიზებას რაც შეიძლება მეტი რეზონანსი გამოიწვიოს დემორალიზების გული და რეზონანსიც ამერიკელების თავდასხმა ასეთია ბრიტანელებზე ასეთია და ამ დროს გამოჩნდა საქართველო რომელიც იმითი ამაყობს უბრალოდ მის პრეზიდენტი ამაყობდა პირველი გახდა ეს ქვეყანა ნატოს არაწევრ ქვეყნებს შორის რომელსაც 1600 კაცამდე ყავს ხლი თალიბების ფიქრობენ რომ ამათ რომ მივაყენებთ ამ დარტყმას ეს უფრო გამოჩდება რომ აი ამხელა ძალა შემოსულა მაგრამ ნატოს ერთგული მეგობარი და ნახე რას უშვა არა გარდა ამისა ამერიკელების მსხვერპლი ეს უდიდესი ნაციაა ეს არის მრავალრიცხოვანი
ძალიან ქვეყანა და იქ ეს მსხვერპლი ისე არჩანს როგორც პატარა საქართველოსი, რომელსაც 5 მილიონი მოქალაქე ყავს. ეგ ძალიან უფრო მნიშვნელოვნად ჩანს საქართველოსში. ესეც შეკითხვა, მე არა ვარ ნამყოფი არც ერთ სამხედრო ბაზაზე და თეორიულად ვიცი მარტო ისიც გულმოკვლით შეიძლება ღრმად არა უსაფრთხოების რაზომები უნდა იყოს მიღებული. მაგრამ ვიცი ნამდვილად რომ ბაზა ისე უნდა იყოს შემოფარგლული და ისე უნდა იყოს დანაღმული მისასვლელები მაგალითად ბაზასთან ან გზა ისე უნდა იყოს გადახერგილი რომ ავტომობილი ვერ მივიდეს პირდაპირ ბარაკებთან. რა ხდება ეს რაში ასახნ? ანუ ეს მეორე შემთხვევაა როცა პირდაპირ ბარაკებთან მივიდეს. არა, ამ შემთხვევაში მე მგონი ერთ-ერთი თვითონ მანქანა იყო რაღაც მომსახურების მანქანა, არ ვიცი ესე ამბობენ მე ზუსტად რაც მან ნაგვის გასატანი თუ უკვე ხშირად ადიოდაო და ერთხელაც რო შევიდა მიჩეულები იყო. შორს ვარ წავიდეთ ალგეთში, ალგეთის პოლიგონზე მოწყობილია სწორედ ბაზა თითქმის სწორედ ისე როგორც არის ავღანეთში. ჩვენთან ალგეთის პოლიგონი სადაც ჩვენი ბიჭები გადიან მომზადებას. იგი 52 ბატალიონმა გაიარა ეს მომზადება. საკონტროლო გამშვები პუნქტებია მოწყობილიო მანქანა პირდაპირ ვერ შევასო. კი, ბეტონის რაღაც ყველაფერი არის მოწყობილი. მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ მაისში მომხდა ეს ტრაგედია, ის მანქანა იყო დატვირთული რამდენიმე ასეული კილოგრამი ასაფეთქებელ ნივთიერებს. შეიძლება ტონაც იყო, არ ვიცი, ვერ ვიცი. და ამიტომაც მისი აფეთქების ძალა ისეთი დიდი იყო, რომ ისო დაეჯახა კედელს, შეიძლება კი ვერ შევიდა შიგნით, მაგრამ დიდი დაზიანების არეალი ჰქონდა მას. აი ეს არის. ასეთისგან თავის დაცვა ძალიან ძნელია. რაც შეეხება დანახვას, ვერ დანახონ ყველაფერს, იმიტომ იქ ხალხი დადის. თქვენ იცით რომ ამ ხალხის მშვიდობიანი მოსახლეობის აფეთქება იწვევს მეორე უდიდეს რეზონანსს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ქვეით საწინააღმდეგო ნაღმების დაყენება ძალიან რთულია და საშიშია მაგხრე. ხო, მაგრამ ტანკსაწინააღმდეგო შეიძლება და საწინააღმდეგო იმზაზე რომ ეს შენ თვითონ გადიხარ ყოველ დღე, არა, არ შემო, ხო, პირდაპირ გზაზე კიდე, არა, უბრალოდ შეიძლება, უბრალოდ მე რა მინდა ვთქვა, რომ იგივე გაერთიანებულმა შტაბმა, იგივე თავდაცვის სამინისტრო კარგი ჩვენ არ გვეუბნებიან ხო დეტალებს თვითონ მაინც გაანალიზოთ არაფერი სამხედრო საიდუმლოება არ არის თუ რა პრობლემები იყო იმ გაგებით რომ უნდა გაანალიზონ რომ იგივე შეცდომები არ მოხდეს ერთხელ მოხდა თუ ეს პირდაპირ ის მანქანა შევარდა მეორედ მოტყუებით ხომ თუ ეს ესეა რომ ხო მაგრამ ხო შეამოწმო მანქანა რა მოეთყობა ამოწმება იმ შემთხვევაში ან ვერ შეამოწმო სან რაღაც და ანუ დაზღო ისა დარღვეულია უსაფრთხოების ზონა არა წარმოიდგინე ზა არ არის მე სხვის ჭირში ბძენივით ვიქცევი და სხვის ომში ბძენივით და ასე შემდეგ მაგრამ როცა ასეულობით კილოგრამი არის ხო ტროტილი იქ ხო შეიძლება ძალიან მარტივად შეამოწმო ასაფეთქებელი ნივთიერება კი ბატონო გვარჯილას და ესე ის იყენები ის თვითნაკეთი ძნელი აქედან საუბარი ძნელი იქ რამე მოხდა. ერთი რამე უნდა გავეთვალისწინოთ, ის ხალხი უკვე რამდენი ხანია იქ არის, ხო, ნუ ერთ თვე მეტი არის. ნელ-ნელა ეს დრო რო გადის ადამიანისა ეს დაძაბულობა უკვე სხვა იმაში გადადის, რომ დუნდები. დუნდება უფრო იღლება, იქ ტემპერატურა ძალიან ძიმე და ეს ყველაფერი არის. ну ეს ფაქტორები, ამიტომ აქედან რო ჩვენ ის ვთქვათ, რომ აი მან ის არ იქნება სწორი. ამიტომ არის ანალიზი გასაკეთებელი, დეტალურად, ობიექტური ანალიზი. თვით თავდაცვა ამის საკაშვილის იქ ჩასვლები და რამდენი მოკალი და ეგ საუბარი რაღა არის. ну ახლა მე თუ მკითხავთ როგორ ჟურნალის ამხრივ, მე ასე რამეს არ გავუშვებ. არ გავუშვებთ. კი, უნდა ახლა ერთი მხრივ კარგია პრეზიდენტი, რომელიც უმაღლეს მთავარსარდალია შეერღებულ ძალები ჩადის შედარებში ნახულობს. ამაში ცუდი აფერი, იმიტომ იმ ბიჭებს უკითხოთ, სიამოვნებთ, რომ ჩავახლებო შენ ქვეყნის პრეზიდენტი. მაგრამ მეორე მხრივ მისი ამ გაშუქება როგორ ხდება, რა გუნდი ჩაყავს და მთელი ამას რა მოყვება შემდეგ აი ამაზეა. საუბარი. ის რაც იყო ნაჩვენები რამდენი კაცი მოკალი, როგორ მოკალი, ახლა ნუ ჩემს გარდა მე მგონი ყველამ თქვა და რომ ეს არ იყოს სწორი. მე მგონი აქ პირველ რიგში პრეზიდენტის ადმინისტრაციის რაღაც პრობლემებია რომ და არა მარტო მისი არამედ რუსთავი ორისაც იმიტომ რომ არსებობს რაღაც მე ვინ გაუშვა არ ვიცი რუსთავი ორმა გაუშვა ფაქტია ხონა არ შეიძლება ეგეთი იმ ხრივ გაშვება მაგრამ მეორე მხრივ რაღაც შეიძლებაც არ შეიძლება მე მგონი რა თქმა უნდა პირდაპირაც არ შეიძლება რომ სწორედ იმის გამო ესე მოხდა მაგრამ ისიც ფაქტია რომ არ გვეგონო ჩვენს თალიბები თუ მათი მეთაურები ან თუ რაღაც რომ ინტერნეტს არ კითხულობ კითხულობენ აქვთ რაღაც ურთიერთობა შედიან ნახულობენ ამ რაღაცებს ყავთ მათ ის ხალხი რომლებიც ხლა ვინც უმარს აღორცნის დარბის იმ შეიძლება ინტერნეტში არ შედის მაგრამ სხვა ინტელექტუალური რესურსიც აქვთ რა თქმა უნდა ყავთ ეგრე არა რომ თქვა ფული აქვთ მოდი ყველაფერს რომ თავი დავარ დაფული შეიძლება იყიდო რაღაცა და გეგმები აქვთ თქვენ გონიათ ამ თავდასხმებს ისე აკეთებენ ისინი დიდხანს გეგმანურად არა ხო გეგმავენ რა რომ მელი ქვეყანა სათყავს დაცვა როგორ შეიძლება შეყვანა ან როგორ თავდასხმა და ასე ასე იგეგმება. ერთ მათ უნდა ძალაუფლებაში დაბრუნება ამ ტალიბანს, ხო?
უნდა ვის არ უნდა ძალაუფლება ყოლოს. ანუ მათ უნდათ რომ ავღანეთი გახდეს ისე მათი. და რა პერსპექტივაა, როცა გავა ამერიკის ჯარი და ყველა გავა. იქ არის ეს გააქტიურდება. ეხლა რატომ გამოიწვია ეს ყველაფერი? რამ გამოიწვია? პირველი, ეს არის გააქტიურება თალიბების მოძრაობის გაზაფხულზე გააქტიურნე. და პლუს ISAF-ის მისია რომ ბოლოსკენ მოდეს. და ეს ჩანდა 2098 წელს, ანუ მაშინ ჟენევაში იყო ხელშეკრულება მიღწეული საბჭოთა კავშირის უნდა გამოეყვანა თავისი მეორე მოცი არმია ავღანეთიდან. ის ბოლო წელი 99 წელს იანვრის ჩათვლით იყო მუდმივად აი გამოყვანის ხო თავდასხმები და ასე გამოყვანის პროცესი. მათ უნდა შექმნას დაბეშილება რომ თავის ნებით კი არ გამოყვანს. ანუ ჩვენ მოვიგე და ეს ბუნებრივია ესეთი ის არის. ამიტომაც გვინა თუ არა ასე თავდასხმები იქნება და უფრო გახშირდება. ეს ერთი. მეორე, ჩვენ სამწუხაროდ გავხდით უკვე სამიზნე, ისე როგორც ამერიკელები და ბრიტანელები. ანუ აქამდე თუ ჩვენ კონვოიზე ან პატრულზე ხდებოდა თავდასხმა, ისიც მან შეიძლება იმზაზე ვისი მანქანა გამოვიდა, ხო? ეხლა არის კონკრეტულ მიზანზე, ბაზაზე, სადაც დროშაც ფრიალებს და უკვე იციან ვინ არის იმ ბაზაზე. იმიტომ, რა ჩვენებს ხო უწევთ ან სიმიკის ოპერაცია ან მოსახლეობაში გასვლა, იციან რომ ქართველები არიან ჩამოსულები და ასე შემდეგ, ხო? ანუ კონკრეტულად ჩვენ ვართ აღებული. უკვე მათ მიხვდნენ ეს არიან ქართველები რომლებიც ამერიკელებს უჭერენ ხან ნატოს და ასე შემდეგ. ეს მეორე და მესამე რიცხოვნობა. რიცხოვნობა ჩვენი სამხედრო კონტინენტის. თავიდან შევიყვანთ 173 კაცი 2009 წლის შემოდგომაზე ქაბულში. 2009 წლის ნოემბერში, ომიდან ერთ წლის შემდეგ. საერთოდ რამდენად გამართლებელი იყო ეს ხვამბავია, მაგრამ იქ შევიყვანა. ქაბულში საბედნიეროდ არაფერი არ მომხდარა იმ გაგებით, რომ არ ყოლია ცხოვრები. ღმერთმა დაგვიფარა. იმიტომ შედარებით შვიდი ადგილი იყო, თუმცა ავღანეთში არ არსებობს. და იმის მაგივრად თუ გაზდა გვინდოდა ქაბულში გაგვეზარდა ეს რიცხოვნობა, თუ მაინც და მაინც. ყველაზე ავერედი და ჰილმენდის პროვინცია. ჰელმანდ ყველაზე ეს ხო ყველაზე ეს არის პაკისტანთან ახლოს თუ ეგა? არა, ის არის ყანდაარი არის. ყანდაარი ხო, ისი ძალიან თულია. ისე იცოდეთ, იმას ყანდაარი ქვია და ამას ჰილმენდი ქვია. ჰელმანდს არასწორად ეძახა. ჰილმენდი. ჰილმენდის პროვინცია ესე ქვია. და რატომია მან? დაღუპული უკაცრავად ტომებს ვერ გეტყვით, მაგრამ საერთოდ 2001 წლიდან რაც დაიწყო ჯერ ამერიკელების შესვლა და 2003 წელს რო გადაეცა ეს ნატოს მეთაურობას, დაღუპული არის ავღანეთში 3200 რამდენიმე კაცი, 220-ზე მეტი უკვე. თლიანად. თლიანად. იქიდან 2000-ზე მეტი ხო ამერიკელებს აქვთ, მაგრამ ყველაზე მეტი 900-ზე მეტი, თითქმის 1000-მდე დაღუპულია სწორედ ამ ჰილმენის. რა განაპირობებს ასეთ? იმიტომ აქტიურები არიან თალიბები. იქ ხო, იქ არიან აქტიურები ეს და ეთყობა ახლა მე სამწუხაროდ ვერ მოახერხე ვერანაირად და ავღანეთ ჩასვლა, იმიტომ წინა ხელისუფლება იყო ყველანაირად ბლოკავდა ჩასვლას, ეხლაც არ ვიცი. ამიტომ ერახში ვარ ნამკვეთ, მაგრამ ავღანეთში მინდოდა ჩასვლა, ვერ ჩავედი. მაგრამ მაინც შემიძლია იმის თქმა, რომ ეს ზირთადი ეთქო ყაყაჩოს მოყვა, ანუ ეს როცა აქვთ მოსავალი, რომ ეს შეაგროვონ, ეს არის ზირთადი მათი ის. და ყოველთვის ჰილმენის პროვინცია საბჭოთა არმია რო იყო შეესო მაშინაც, ეგ და ხანდარის მიმართულება იყო ყოველზე რთული. და იქ იღუპებოდა ყველაზე მეტი ხალხი. ამიტომ გამოსავალი ესე გაგრძელება არ შეება. გამოსავალი არის საშუალო შემა მოძებნოთ. ისე რომ დემონსტრაციულად თუ გამოვიდეთ, არ გამოვა. ერთ-ერთი ეხლა რო დაიწყოთ გამოსვლა ეს ეტაპიც რთული იქნება, იმიტომ ახალია შექვანილი ეს დამატებით მეორე ბატალიონი. იქნებ ამ ბატალიონებს რომ მოუვათ როტაციის დრო, ანუ ეს დაახლოებით 5 თვეში მოხდება. იქნებ ერთ-ერთი ბატალიონის ჩანაცვლება აღარ მოხდება. ეს შევათანხმოთ მაინც. ბატონო, უნდა შევათანხმოთ ეს. რა ეხლა დაიწყოს? შეიძლება, მაგრამ ამისთვის სურვილია საჭირო. ახალი მთავრობა იგივე ბიძინა ივანიშვილის რომ მოვიდა, ხო, სწორედ მიდა მათ პერიოდში მოხდა. ანუ 2012 წლის ბოლოს და 2013 წლის დასაწყისში მოხდა მეორე ბატალიონის დამატება. ოდესაც 1570, ნუ 1600 კაცამდე გახდა ჩვენი. ეს წინასწარ იყო მოლაპარაკებული. ხო, წინასწარ იყო მოლაპარაკებული, მაგრამ ახალ მთავრობას ხომ შეეძლო რაღაც ან განესაზღვრა რაღაცნაირად რომ, მაგრამ მათ მესმის რომ პოლიტიკური ის ქონდათ რომ მაშინვე ნაციონალები დააბრალებდნენ რომ აი ნუ რუსეთისკენ მიდიხართ. რუსეთისკენ მიდიხართ ეს და რა შუაშია რუსეთი, ოდესაც ინტერესია შენი ქვეყნის რომ ჩვენ შეგველო ეს მისია სულ სხვანაირად გაგვეხორციელებენ. როგორც ახორციებენ ნატოს წევრი ქვეყნები, იგივე ბალტიისპირეთი, ჩეხეთი, რომელიც ამდენი ხალხი არ ყავთ. გაგვეგზავნა ეს შტაბის ოფიცრები. ვინ გვიშლიდა შტაბის ოფიცრები? სამხედრო ინსტრუქტორები კი არიან ახლა 20-ის რომ და ექიმები. ეს ძირითადი მიმართულებები გაგვეგზავნა, ხომ? ჩაგვეთვლებოდა მაინც. ეს მოხდა. ეხა ეს სამხედრო თვალსაზრისით რო ვილაპარაკოთ. ეს ის ბაზა არის, არის 2000 კაციანი ბაზა, სადღაც ხო? არა, ეგრ ერთი ბაზა. თუ როგორ რამდენიმე ბაზაა? რამდენიმე ბაზა, სადღაც არის კიდევ პატარა ბაზები. და რასაკეთებენ? პოლიციურ რეიდებს ახორციელებენ? ხო, იმ რეგიონში ან იმ რაიონში რომ თალიბებმა არ აიღონ ძალა. ანუ ეს ტერიტორიის რაღაც ესეთი ომია რა, ხო გესმის? ეს არის ასიმეტრიული ომი. ხო, მართლმხლართებში ხარ?
ღამე ვერ გამოდიხარ ხო? აა ნუ სამწუხაროდ ისე ერთ შემთხვევა ქონდა და გახსოვთ ტრაგიკულად დამთავრდა ხო? ტერიტორიის დატოვება ერთ-ერთ ჩვენო გავ და რო გადიხარ რეიდებზე ხო? რეიდებზე გაწვენებით და ყველაფრით რა. ეხლა ერთ რამეზე მინდა გავამახვილო ყურადღება. ამაზე ჯერ კიდევ მაშინ მქონდა საუბარი და საკმაოდ დაძაბული ის იყო სიტუაცია იგივე მაშინდელი გაერთიანებულ შტაბთან რომ ვიღებთო ჩვენ საბრძოლო გამოცდილებას. დო ამდე ხალხს ვაგზავნით თუ ავღანეთში. კი, უდავო ვიღებთ, იგი შტაბის ოფიცრები საუბრობენ იგივე კომპიუტერებით ამ სპეციალური მოწყობილობებით სისტემებით მართვას სხვადასხვა დონე S1-ი ისინია რომ ხო, საუბრობენ ზეგმავენ ოპერაციებზე. ზეგმავენ და კარგი, ეს კარგი. მაგრამ თვითონ აი ქვეითების მონაწილე ეს არის ასიმეტრიული ომი, ანუ რა? ესმის ხო? ამ ისაფის მხარეს არის ყველაფერი. დაწყებული დედამიწის ხელოვნური თანამგზავრი და უპილოტო თვითმფრინავები, ტანკი, შოუმფრენი, რაკეტები ყველაფერი. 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 ჭკვიანი იარაღი და თალიბებს რა აქვთ? ან კალაშნიკოვი. ხო, კალაშნიკოვი 1, RPG-7, სტინგერი. ჰა, სტინგერები აღარა აქვს. აღარა აქვს. არა, სადღა აქვს სტინგერები და ჰა, სტრელებიც აღარა აქვს. ეს არის ერთადერთი რა აქვს ავღანეთს. აღარა აქვს. ვერ ყიდულობენ პაკისტანის. თუ ვინმე არ მიაწოდა ისე საიდან იყიდნენ. ხო და აქვთ კიდე ეს თვითონ სოფლის აი მე და გვარჯილი ექიდან რომ ამზადებენ ასაფეთქებელ მოწყობილობას. აი თვითონ რომ შეურევენ. აი ეს სამი ძირთაი კომპონენტი. ანუ უკაცრავად დუშმანებს უფრო კარგი იარაღი ქონდათ ვინმე. მაგრამ ამერიკელები ამარაგებდნენ ხო? ანუ უკეთესი იარაღი. იმ ხრივ იყო რომ უკეთესი აი ზირთა სტინგერებზე იყო. სტინგერები ხო, ვერტმენები რო ჩამოყალიბდა. ამერიკელი ერთადერთი ვარიანტია რუსეთს ან ჩინეთს მიეწოდებოდა. ხო, სტრელა რომ ისეს ხო. მაგრამ ახლა არც რუსეთი არ მიდის მაღაზია არც ის. რა თქმა უნდა, პირდაპირი ომის გამოცხადება უნებრივია. და რას ვამბობთ? ახლა ეს გამოცდილება, ხო, როდესაც თუ ჩვენ ბიჭებს იქ გაუჭირდებათ ღმერთმანათნას, ხო, შეუძლია გამოიძახოს ამერიკელი თავის აპაჩი სასაცხლე. მაგრამ თქვათ ეს ხდება ჩვენთან. ვერ გამოიძახოს. ხო. მოდის ეს რუსეთის არმია. განახლდა ღმერთმანათნას, განახლდა ეს შეტევა რუსეთის აგრესია ის. ჩვენები ახლა ფრონტს დავიკავებთ, ვერ დავიკავებთ. ესე, იმიტომ იმ ხარეს ასიმეტრიულში უკვე ჩვენ აღმოჩნდებით. ამ დროს პირიქი ჩვენ გვინა ის გამოცდილება, რაც თალიბებს მორალურ გამოცდილებასაც შეიძლება ვიღებ. ტყუების უზუნსა ჩვენ. ხო, მაგრამ იქ ეგრე ტყუების უზუნი, იქ უბრალოდ აი ეს დაძაბულობა, იქ მორალურად ადამიანი იღლება. მუდმივად ელოდები თავს. მუდმივ საფრთხეს და არ ჩასწვენებს. ეს ჩემ თავს გავს გამოცდილე ვიცი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ირაკლი ალადაშვილს. ჩვენ თეონა აკუბარდიას ველოდებით სუნცირე ხაში სტუდიაში. თეონა აკუბარდია მოვიდა ჩვენთან ეთერში. მოგესალმები. ჩვენ ვილაპარაკოთ პრობლემის სამხედრო პოლიტიკურ შემცველზე. მე ეთერში ვთქვი რომ იმ ადამიანებს მათ საკუთარ თავს მიაკუთებ, ვისაც სურს ჩვენი ქვეყნის დასავლური გზით განვითარება, მათ უნდა მეტი არგუმენტი გქონდეს იმისთვის, რომ მოუგოთ პრორუსულ ძალებს. ამასთან ამას მომავალ ყოველგვარი ზედმეტი აჟიტაციის გარეშე წინა ხელისუფლების დროს ირაკლისაც ვესაუბრე ამაზე, ძალიან იოლი იყო იმ ადამიანებთან კამათი ჭალებში, ვისაც ნატო არ უნდა, მათ ეგრევე აცხადებდი მოღალატებაც, დევნიდი, იჭერდი და ასე შემდეგ. ეხლა უნდა მოუგო ინტელექტუალურ კამათში. ხედავაი ამ პრობლემას, რომელსაც მე ვხედავ. ხოლო პირველ რიგში მინდა სამძიმარი გამოუცხადო ეჯახის წერეთს, სრულიად საქართველოს ნამდვილად დიდი დანაკარგია ქვეყანას და რაც თავარია, ეს არის ყველაზე მასშტაბური შეტევა ქართული ბაზის წინააღმდეგ და ყველაზე დიდი რაოდენობით ცხოვრებლი, რაც რამე ქონია საქართველოს სამხრეთ განმავლობაში. ყოველთვის ამ წლების განმავლობაში, როდესაც საწყის შემდგომ განახლება ხდება კამათის, განსაკუთრებით კი საზოგადოებაში და სოციალურ ქსელებში, როდესაც გვაქვს ხვერპლი, რომ რა გვინდა ავღანეთში და რა საწრებს ეს ქვეყანას. წინა ხელისუფლების შემთხვევაში გეთანხმები, რომ როდესაც კითხვას სვამდი, თუნდაც უკვე შეიძლება ყოფილიყავი მიჩნეული პრორუსულ ძალად და იგრძალებოდა რაიმე სახის დისკუსია, რამაც ნეგატიური გავლენა მოიტანა, სწორედ ის შედეგი, რაც დღეს გვაქვს, არის იმ პოლიტიკის გამოძახელი და როდესაც არ იყო საუბარი ამის ის აუცილებლობაზე, არანაირი დისკუსია არ ხდებოდა, ახსნა არ ხდებოდა ხელისუფლების მხრიდან, რატომ ვიყავით ავღანეთში, სწორედ ის შედეგი არის, რომ დღეს არსებობს ესეთი ნეგატიური განწყობა და ესეთი მკაფიო კითხვები, თუ რას გვაძლევს ეს ყველაფერი. როდესაც საუბარი არის სწორედ მოტივებზე, არ შეიძლება არ ითქვას, რომ საქართველო არის სწორედ მონაწილე საერთაშორისო ტერორისტული ოპერაციის მისიაში და იმ ცხელ წერტილში. საქართველო არის სწორედ იმიტომ, რომ
მას აქვს დასავლური მისწრაფება და ჩვენი წვლილი შეგვაქვს ამ ყველაფერში და რაც თავარია ის საფრთხე. რას ვიღებთ ამის სანაცვლოდ? დღეს რა ალტერნატივა აქვს საქართველოს? ერთი არის ის, რომ კონდეს დასავლეთისკენ საგარეო კურსი აღებული და ამ შემთხვევაში მონაწილეობა მიიღოს იმ ოპერაციებში, რომელსაც გეგმავს. 400 კაცით მაგალითად. რა თქმა უნდა, რაოდენობა ეს კიდე ცალკე თემა არის განსახილველი და ამაზეც აუცილებლად გეტყვით ჩემას, თუმცა როდესაც არის საუბარი სრულიად გამოყვანაზე კონტინგენტის, მით უფრო იმის გათვალისწინებთ, როდესაც 2014-ში მისია სრულდება. ერთი წლით ადრე გამოყვანაზე. ჯერ დავიწყოთ იმით, რომ საქართველოს აიღო ვალდებულება ნატოს წინაშე. ეს იყო საქართველოს გადაწყვეტილება და თავს არავის არ მოუხვევია ნატოს მხრიდან არ ყოფილას დალატანება საქართველოზე, რაც უნდა აღინიშნოს აუცილებლად. რაოდენობასთან დაკავშირებითაც ეს იყო ხელისუფლების გადაწყვეტილება, რომ გაზრდილიყო რაოდენობა და ძალიან წუხვარმე, რომ როდესაც ხდებოდა გადაწყვეტილების მიღება, როგორც სახელმწიფო დონეზე, ასევე პარლამენტში, მაშინ რატომღაც საზოგადოება იყო ძალიან პასიური, ზე ჩვენ გავზარდა 1600 კაცამდე ჩვენი კონტინგენტი და კითხვები მაშინ არისმეოდა ამასთან დაკავშირებით. ეს სხვა შეკითხვა დავსვი. ანუ მოდი ესე მარტივად ვთქვა. არის კუკავა და ბურჯანაძე, რომელსაც არ ვერჩი, უბრალოდ არიან ეს ადამიანები, რომ ძახიან, რომ სკეპტიკურად უყურებენ ნატოში ჩვენი გაერთიანების პერსპექტივას, განსაკუთრებით კუკავა. რომელსაც ენას უჭერს. პირდაპირ აცხადებს, რომ უნდა გამოვიყონოთ საერთო ოპერაციიდან. ენა არა, გამოვიყონოთ კი ნატოში რა უნდა საერთოდ. ენაც უჭრის და ალბათ რესურსებსაც მოიძიებს, არ ვიცი საიდან. ამ შემთხვევაში კუკავის პოზიცია ძალიან მოუგებია. ადამიანები, რომლებიც მიგაჩნია, რომ კი ნატოში უნდა ვიყოთ და კარგია დასავლეთთან, კარგი კი არა, აუცილებელია დასავლეთთან მეტისია. ეს ორი ადამიანი ზის და ლაპარაკობს ერთმანეთთან და უსმენს ქართველი ხალხი, რომელიც ახლა ისეთი ქვეყანა გვაქვს ჩვენ, რომ ქართულმა ხალხმა უნდა გადაწყვიტოს საბოლოოდ და არა პრეზიდენტმა ან ივანიშვილმა ან ვინმე. ის გაიმარჯვებს, ვინც მოიპოვებს ქართულ ხალხს. ძალიან კარგია, როდესაც ხალხი ძეს ესეა. რა თქმა უნდა, ეხა იმათ, ეხა ჩვენ ერთმანეთს კი არ ამათებთ, არამედ ხალხს ვარწმუნებთ. ჩვენ ამ შემთხვევაში მომხრეებს რა არგუმენტები უნდა გქონდეს? არგუმენტი ნომერი 1 არის ის, რომ ეს იყო ვალდებულება. ჩვენ ეს ყველაფერი გვჭირდებოდა იმისთვის, რომ დაახლოებულიყავით ნატოსთან ერთის მხრივ და მეორე მხრივ გვჭირდება ჩვენ მათი პოლიტიკური მხარდაჭერა, სწორედ რუსული აგრესიის საწინააღმდეგოდ. როდესაც საუბარი არის, რომ რუსეთი არათუ ასრულებს შეწყვეტილ ხელშეკრულებას, არამედ ის აგრძელებს ცოცავ ანექსიას საქართველოს წინააღმდეგ, ამ შემთხვევაში მე შემიძლია ვთქვა მკითხვას იმ კრიტიკულად განწყობილი საზოგადოებისთვის, რა ალტერნატივა აქვს საქართველოს? აი თქვი თუ არის შეთავაზა მისიაში მონაწილეობა და გამოვიყვანეთ ჯარები. აღარ გვაქვს ისეთი ინტენსიური მცდელობა ნატოში ინტეგრაციისა და რისკის პირჩებით. გვაქვს საფრთხე იმის, რომ ერთის მხრივ რუსეთი გააგრძელებს იმ პოლიტიკას და მოახდენს მოგიტრიალდა ხა ევროზიულ კავშირში. არა, ეს არ ვარგა. ჯერსეთი არის ადამიანი, რომელსაც დიახაც რომ უნდა ევროზიულ კავშირში. ჩვენი მოკალათი არჩევანი, ეს არის მრავალრიცხოვანი ერის მოკალათეები დაუშვათ. კი ბატონო. ეს ადრე სააკაშვილის მომხრეებს და ახერმოძელებს მიაჩნდათ, მაგრამ მოგიტრიალდა კუკავა და გეუბნები ხა მის მაგივრად ლაპარაკობ, მაგრამ მაინც რომ. აგერ მე ხა კუკავას ველაპარაკო. კი ბატონო, აგერ გადმოწიეს საზღვარი და შეშფოთების და რუტინული რაღაც განცხადებების გარდა არაფერი არ გაუკეთებიათ. გაქვს კი იმდენი მხარდაჭერა შენ რომ გაამართლო ეს? აი, ასეთ კითხვა ის. მხარდაჭერა სადაც შეეხება. ერთის მხრივ არის უზრუნველყოფა მხარდაჭერის, რომელიც არის აბსოლუტურად ხელისუფლების პრეროგატივა და შეთხოვს ჩვენ შეგვიძლია დამატებითი მექანიზმების განხორციელება მოთხოვოთ ჩვენს ხელისუფლებას, რომ უფრო მეტი ძალისხმევა განახორციელონ ჩვენ დასავლეთ პარტნიორებთან, იქნება ჟენევის დისკუსიები, იქნება ეს პირდაპირი კავშირი და მოლაპარაკებები დასავლეთის ქვეყნების ლიდერებთან, რომ მაქსიმალურად შევაჩეროთ რუსული აგრესია და მეორეს მხრივ რა შეიძლება ამაზე უორესი მოხდეს, ამაზეც აუცილებლად უნდა ფიქრობთ, როდესაც საუბარი არის სწორედ ამ ცოცავ ანექსიაზე. იმ შემთხვევაში თუ არ იქნება ის ხარდაჭერა თუნდაც რაც ახლა გვაქვს ჩვენ დასავლეთის მხრიდან, როდესაც უფრო მეტი ბერკეტები ექნება, რომ გააკეთოს ის რაც მას სურს და ის პირდაპირ აცხადებს ერთი, რომ არ დაუშვებს რომელიმე ქვეყნის ნატოში ინტეგრაციას, რომელიც მის საზღვრებთან ახლოს არის, ეს იყო პირდაპირ განაცხადება და საქართველოსთან დაკავშირებით, და მეორეს მხრივ რომ კავკასია შედის მის ინტერესებში და ის ეცდება რომ მაქსიმალურად ხელი შეუშალოს ნებისმიერ სუვერენულ ქვეყნებს. წერემე არ შეიძლება არესმოდეს ნატოელებს რომ საქართველოს ჯარის ავღანჩობნა მნიშვნელოვნად ეფუძნება საქართველოში არსებულ საზოგადოებრივ აზრს. გუშინდელი ტრაგედიის შემდეგ ეს აზრი იცვლება, ეს ფაქტია. იმისთვის რომ ეს შეიძლება არ იყოს დრამატული ჩვენ საქართველოს დასავლური გზით განვითარების მომხრეებს ნატოსთან გჭირდება მკაფიო არაზროვანი ნათელი მესიჯი საქართველოს ნატოში მიღებასთან დაკავშირებით. თუ ნატოს შინოსნები და ნატოს შემოვალი წევრის წამყვანი ქვეყნების მართულები კლავას რაფარატული ფრაზით საქართველო ოდესღაც გახდება ნატოს წევრი შემოიფარგლებიან, ჩვენ ძალიან გაგვიჭირდება პრორუსული პოლიტიკური ძალების დისკუსიაში დამარცხება.
გეთახმები აბსოლუტურად და როდესაც საუბარი არის რომ გვექნება თუ არა მაპი და ჯერ კიდევ არ არის საპილოტო გადაწყვეტილი იქნება თუ არა გაფართოების 13 და გვეღირსება თუ არა საოცრებო მაპი რა ალტერნატივაა და რას აკეთებს ქვეყანა იმ შემთხვევაში თუ ეს ყველაფერი არ იქნება ეს არის ძალიან რთული თემა ძალიან რთული იქნება თუ მაგს მოგწემენ და რაღაც და ძალიან რთული ასახსნელი იქნება ხელისუფლებისთვის რას აკეთებს უკვე შემდგომ ნაბიჯად და მე ძალიან მაშფოთებს ის რომ გარკვეულწილად განწყობები არის შეცვლილი წინა ხელისუფლება გარკვეულწილად ძალისმიერ მეთოდებით იჭერდა ამ განწყობებს და მოძრავ არამხელდა არამხელდა პრობლემები იყოებოდა ჯერ დაიყოებოდა ქართველი ჯარისკაცი და ჩუმად ასაფლავებდნენ მას და ფაქტიკად შეება რომ მაინც გამოდიოდა ინფორმაცია დაღუპულების შესახებ და ეს ინფორმაცია იყო საჯარო უნდოდათ მათ თუ არ უნდოდათ მაგრამ აქ მეორე ალტერნატივა ხალხს ეშინო და აზრის და თავისუფლების გამოხატვის ერთი და მეორე ვიღაცას ეშინო და სამსახურის დაკარგვის ამაზრის გამოთქმისთვის ვიღაცას ეშინო და რაღაცა იერლიყის მიწიებების დღეს ეს საფრთხე არ არის ძალიან კარგია მაგრამ დღეს ხელისუფლებას აქვს უფრო მეტი ვალდებულება რომ აუხსნა საზოგადოებას რატომ ვართ ჩვენ ავღანეთში რატომ გვინდა დასავლეთისკენ და რა ალტერნატივა არსებობს იმ შემთხვევაში თუ ეს ყველაფერი არ იქნება. ძალიან კარგი გამოსვლა ჰქონდა გუშინ პარლამენტის თავმჯდომარეს ჩვენ მისიასთან დაკავშირებით და ჩვენ ვალდებულებებთან. აუცილებელია რომ თვითონ არხზე ნამდვილად თითოეულმა პოლიტიკურმა ლიდერმა არათუ განაცხადოს აპარატული განცხადებები რომ ჩვენ ვართ მონაწილე ამ ოპერაციის და ასე შემდეგ, არამედ კონკრეტულად ახსნას პრაგმატულად თითოეული მოქალაქესთვის, რომელსაც შეიძლება არ ქონდეს დიდი სიღრმისეული გამოცდილება საერთაშორისო ურთიერთობებში. რომ რაში ჭირდება ეს ყველაფერი და ხელმისაწვდომის კიდევ სააკაშვილი რომლის ხარდაჭერა დისკრედიტაციას ახდენს ამ ყველაფერს იმიტომ რომ იმდა დიდ ტყუილებში და პროვოკაციებში ეს კაცი ჩაფლული რომ კარგ საქმესაც რომ ხარი დაუჭერს უკვე ინსტინქტურა ლამის გიჩდება უნდობლობა ამ კარგი საქმისადმი იმიტომ რომ რაც მაგან იკადრა გააკეთა ეხლა იმ ყოველთვის ამაზგენი ვიდეო გავრცელდა რამდენი მოკალი და ძალიან კარგი იქნება თუ უბრალოდ შედარებებს გააკეთებინა ხმე გუშინ მესადე მომეძიებინა ინფორმაცია ამერიკის პრეზიდენტის ვიზიტების რაოდენობისა ავღანეთში ეს არის სულ 3 ვიზიტი რაც არის ინტერნეტ რესურსებში ხელმისაწვდომი ინფორმაცია ჩვენი პრეზიდენტი 2012-ში იმყოფებოდა ჯერ კიდევ ახალ წელს შეხვდა იქ ჩვენ ვიზუალურად ყველა ვნახეთ რომ იქ იყო იერიში ბაზაზე და მან ყურმელი აიღო და განკარგულებები მისცა რომ სამხედრო ხელმძღვანელობაც რომ ეს იერიში მოეგერიებინა და ეს იყო სპექტაკლი ფაქტიურად რაც ჩვენ ნახეთ. შემდეგ უკვე ძალიან ცუდი ფაქტი იყო ის რომ პრეზიდენტი ფაქტიურად იმიტომ რომ არ შეტარდა აღლუმი იმ წესით რომ და გაიქცა 26 მაისი იქ ჩაიყვანა იქ თავისი გუნდი და ასე შემდეგ და ის კადრები რაც გავრცელდა რუსთავიორით იყო ძალიან შემაშფოთებელი. აქ არის ასევე როგორც პოლიტიკური პასუხისმგებლობა ასევე უსაფრთხოების ნორმების დარღვევა შეიძლება ითქვას კომუნიკაციის სტრატეგია ჩვენ ამას წინათ ნატოს კვირეულს ვესწრებოდით და იქ იყო გაკეთებული საკმაოდ საინტერესო პრაქტიკული მაგალითები თუ როგორ უნდა მოხდეს კომუნიკაცია საზოგადოებასთან ამ მისიასთან დაკავშირებით. სამწუხაროდ წინა ხელისუფლების დროს იყო მცდელობა გაკეთებული იყო კომუნიკაციის სტრატეგია თუ რა მისია იყო ეს ყველაფერი რატომ როგორ უნდა მოხერხებული იყო საზოგადოებასთან ურთიერთობა მისიასთან დაკავშირებული ინფორმაციაზე მედიას რა უნდა გააკეთებინ ეს კომუნიკაციის სტრატეგია ქაღალდზე დაწერილი ჩავარდა და დღეს სამინისტრო ამ თემაზე მუშაობს. მე ვფიქრობ, რომ აუცილებელია დაწერილ დონეზე ეს ყველაფერი შეიქმნას, რომ გარდა განცხადებებისა იყოს საშუალება, რომ წაიკითხოს ადამიანმა ეს ყველაფერი თუ რატომ ვართ ავღანეთში, რა საფრთხეები არის და რა თავარია ვალდებულება რა აქვს მედიას და რა უსაფრთხოების ჩარჩოებში უნდა იყოს ინფორმაციის გაცემა. როდესაც საუბარი არის რომ თავდაცვის სამინისტროს არ მეცა შესაძლებლობა რომ ეს კადრები არ მომხდარიყო რუსთავიურის ეთერში, აქ არის მაშინ პრეზიდენტის ადმინისტრაციის პასუხისმგებლობა, როდესაც ესეთი თემები გადის ერთ-ერთ ტელევიზიაში და მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ ოქტომბრამდე რამენაირად რომ ავირიდოთ ესეთი საფრთხეები და თუნდაც დამატებითი აგრესია ტერორისტების მხრიდან ასეთ კადრებს არ მოყვეს. თუმცა თავარი ახლა ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ეს არის კიდე ერთხელ ვიმეორებ მკაფიო პოლიტიკის ახსნა განმარტების ხალხთან კონტაქტის პოლიტიკის შემუშავება ამის გარეშე ძალიან დიდ პრობლემ კითხვის ნიშნის ქვეშ დარჩება არა მარტო ავღანეთ ჩვენი მისია არამედ პროდასავლური კურსი ეს არ შეიძლება რომ არ გესმოდეს და არ ესმოდეს. სწორედ ამიტომ აქ უფრო მეტი პასუხისმგებლობა დღევანდელ ხელისუფლებას, როდესაც თუნდაც იყო ინიციატივა შემოსული პარლამენტში კონტინგენტის გაზდაზე. კითხვა არ დასმოლა მაშინდელ პარლამენტში ამასთან დაკავშირებით საზოგადოებაში არ მოყოლია ამას დებატები. ჩვენი საზოგადოება უნდა გაიზარდოს და უნდა აიღოს ის პასუხისმგებლობა, რომელსაც ქვეყნის ხელისუფლება დგას უნდა საერთაშორისო მისიებში მონაწილეობის შესახებ. თუმცა
უნდა აიღოს, უნდა გაიზარდოს, ესეც არ მომწონს, როცა ასე ლაპარაკობთ ხის შემთხვევაში, იმიტომ რომ რაღაცნაირად იმას გავსო ჩვენ, ვინც ეს გვესმის უფრო გაზრდილები ვართ, ვიდრე სხვები. შალვა, როდესაც ხდება ასეთივე ოპერაციების დაგეგმა სხვა ქვეყნებში, ჯერ ერთი რომ უფრო მეტი არის მზაობა საზოგადოებაში იმ ქვეყნებში, სადაც თუმცა იმდენი ხალხი არ ყავთ. Garda Amerikisa da Inglisisa. Sorat amas vambot, rom ratom ari iqo kitva dasmuli, rodesats izdeboda. Ra amotsan. Kitvebi iqo dasmuli, ogon. Zalian tsire diskussiebis satelevizio iqo zalian tsire raodonebit akhsna khelisoflebisdan. Me gulisma rodesats moxta am gadaqotelis migeba gazdas tsina khelisoflebis piropobshi velaparak. Da ik raze iqo ro diskussia. Дискуссия იყო, უნდა გავზარდოთ რა. Разве იყო ზოგადად дискуссия? Разве იყო რო дискуссия იმ ქვეყანაში? Რა თქმა უნდა, ამას ამბობ. როგორც კითხოდი რომ ასე ხარ? არ არის ზევიდან, ანუ ხელისუფლებიდან, უნდა მოხდეს მაქსიმალურად ამის უზრუნველყოფა ქვედარგულიდან, ანუ საზოგადოებიდან. დღეს აუცილებლად უნდა დაიცვას კითხვა. ძალიან კარგია ის, რაც სოციალურ ქსელში ხდება კითხვების დასმის დონეზე. თუმცა ცხელგულზე გადაწყვეტილების უნება არანაირად არ არის გამართებული, თუნდაც საპროტესტო აქციების გამართვა, რასაც აპირებენ ასევე გარკვეული საფრთხე. ამიტომ საპროტესტო აქცია არ არის, არის გლოვის დღეს და არანაირი საპროტესტო აქცია ამ დღეს არ უხდება ჩემი აზრით. ეს არის მწუხარების გამოხატვის მდუმარე აქცია, მე როგორც ვიცი ესე არის. კარგია თუ ესე იქნება და კარგია რომ იმ ხალხს რომელსაც აქვს კითხვები და გარკვეულად განსხვავებული აზრი ექნება საშუალება რომ მოისმინონ სხვა პოზიცია და არგუმენტირებული იყოს ეს პოზიცია რომ მოხდეს საზოგადოების აზრის ჩაფორმირება და განსაკუთრებით ვიდეოზე მინდა კითხო რომელიც გავრცელდა ბევრი ლაპარაკობს ამ ვიდეოზე შენ უკავშირებ რამენაირად ამ ორ ამბავს ვიდეოს გავრცელებას და ტერაქტს შალვა პირველი რეაქცია რაც შეიძლება დადგეს იმ შემთხვევაში როდესაც გავრცელდა ვიდეო და შემდგომ უკვე გავიგეთ ინფორმაცია საღამოს. ბუნებრივია რომ შეიძლება არ შეიძლება რომ არიფიქრო რომ გარკვეული კავშირი არ აქვს. წარმომავლობა იყო თუ არა თალიბანი ტერორისტების მიერ გაკეთებული, მოხდა თუ არა საქართველოსში ამის შექმნა და არის უკვე სხვადასხვა ვერსიები, ეს უკვე სხვა საკითხია და ალბათ გამოიკვლევენ ამ ფაქტს. თუმცა ფაქტი რჩება, მთავარი აქცენტი ამ ვიდეოში იყო გაკეთებული პრეზიდენტის განცხადებებზე, მთავარი მუქარაც ასევე მოდიოდა პრეზიდენტთან დაკავშირებით. მე ვფიქრობ რომ მინცას არ უნდა გაიკეთებინა ეს ყველაფერი. შესაძლებელია ყოფილიყო სწორედ იმ ვიდეოს გამოძახილი, რომელიც ჩვენ ვნახეთ 26 მაისის შემდგომ და სწორედ ამიტომ არის აუცილებელი რომ ერთის მხრივ სახელმწიფომ მიიღოს გარკვეული ზომები რომ არ მოხდეს ესეთი ფაქტები და მეორეს მხრივ თვითონ უსაფრთხოების ძირითად დოკუმენტებში, სტრატეგიულ დოკუმენტებში ერთ-ერთ საფრთხე ქვეყნებში საერთაშორისო ტერორიზმი ბოლომდე დისკრედიტირებულია საქართველოში, მას არანაირი ძალა საქართველოში არ აქვს, ის არ მართავს ჩვენს ქვეყანას. იმედი მაქვს რომ იოტისოდენადაც არ მართავს და ეს კარგია, იმიტომ რომ არანაირი უფლება არც მორალური არც სხვანაირი მას არა აქვს რომ მართოს ჩვენი ქვეყანა, მაგრამ საერთაშორისო ასპარეზზე ის კვლავ პრეზიდენტია. მის თუ არა უსაფრთხოების კუთხით და ქნის თუ არა ეს უსაფრთხოების კუთხით პრობლემას, მე ვფიქრობ რომ კი. ერთი რომ უსაფრთხოების კუთხით პრობლემები მან უკვე შექმნა 26 მაისთან ვიზიტთან დაკავშირებით ერთი და მეორე ის პრობლემები ქნის ქვეყნის შიგნით ასეთი გაუძრებელი განცხადებების გამო. როდესაც საუბარი არის სწორედ იმ ვიდეოზე რომელიც არ არის დადასტურებული რამდენად არის რეალურად ტერორისტებს მომზადებული და ასე შემდეგ და ეს განხილვის თემა არ შეიძლება იყოს. ყველაზე ცუდი რაც ამან გამოიწვია არის ის რომ განწყობა გაიზარდა იმ საზოგადოების ანტინატოური. აღარ თუ გესმის რომ არ გვინდა ავღანეთში ჯარების ყოლა და გამოვიყვნენ, არ გვინდა ნატო უკვე გავრცელდა ესეთი პირდაპირ გეტყვით აზერბაიჯანის პრობლემა რომ მოსახლეობის გარკვეულ ნაწილში ნატო და ნატოს ღირებულებები და ნატოს სიკეთე ასე შემდეგ არის ასოცირებული სააკაშვილთან და სააკაშვილი ახლა სასტიკად არ მოსწონს მოსახლეობის უმრავლესობას და სამართლიანად არ მოსწონს ის რაც კარგია ქვეყნისთვის. ეს არის პრობლემა მთელი. რომელსაც ეს კაცი მუდმივა დააღიგებს. მას საერთოდ შევია რომ ექსკლუზიურად მისია რაღაც თემა, თუნდაც ის თილობილ ორთა მანიპულაციებით ჩატარებას ახალი ხელისუფლების პირობებში, სადაც ის აცხადებდა ჯერ კიდევ არჩევნების პერიოდში რომ ბიზინა ივანიშვილის კოალიცია იყო პრორუსული ძალა და ერთადერთი გადარჩენა ქვეყნის იყო ნაციონალური მოძრაობა იყო. მათ ჰქონდათ აბსოლუტურად რაღაცა პრივილეგია საგარეო კურსზე, რომელიც იყო საერთოდ იმედი მაქვს ოქტომბრის მერე. იმედი კი არა ზუსტად ვიცი რა ეს აღარ იქნება, როცა ის იქნება ჩეულებრივი მოქალაქე და გაუნძიებელი პისპირ დაელაპარაკება და მას ნებისმიერ ჩვენთვის საინტერესო საკითხია. ეს ფაქტია რომ ის აღარ იქნება ოქტომბერში, მაგრამ ეხლა უნდა ვილაპარაკოთ რა უნდა გავაკეთოთ ოქტომბრამდე. ერთი რომ აუცილებელია ხელისუფლება დაიწყოს ახსნა სწორედ ამ ყველაფრის და რატომ ვართ ავღანეთში და მაქსიმალურად შევამციროთ განწყობა ხალხის. მეორეა რომ რაღაცნაირად უფრო უზრუნველყოთ უსაფრთხოება, რამდენად ჩვენ შეგვიძლია. სწორედ ამას ვილაპარაკობ, როდესაც საუბარი არის რომ მისიას ვერ გამოვიდ დავამთავრებთ ახლა და ვერ გამოვიყვანთ ამჯერებს, ეს ფაქტია და ძალიან რთულია ამაზე საუბარი და ესეც უნდა აიხსნას რატომ არ შეიძლება ამის გაკეთება საზოგადოებისთვის, მაგრამ უსაფრთხო
მოსახლეობის ნორმები, თავდაც უძღება, მაქსიმალურად უნდა მოახერხოს, როდესაც 13 მაისიდან დღემდე არის უკვე მეორე ისეთი დღე. რაც შეიძლება მაქსიმალური მხარდაჭერა დაღუპულის ოჯახებს და დაჭრილების ოჯახებს. რაც შეიძლება ამასთან დაკავშირებითაც აუცილებელია გარკვეულ წესად იყოს საუბარი პარლამენტში, რამე თუ პარლამენტი იღებს გადაწყვეტილებას სოციალურ პაკეტებთან დაკავშირებით და მაქსიმალური მხარდაჭერა აღმოჩინეს იმ ოჯახებს. დღეს კანონმდებლობით არის 15000 ლარი მაქსიმალური თანხა, რომელიც ოჯახს გადაეცემა დაღუპვის შემთხვევაში. თუმცა მათ ოჯახის წევრებზე ზრუნვა და ასე შემდეგ სოციალური თემებიც უნდა იყოს განხილული. თეონა კუბარდია იყო ჩვენი გაცემის სტუმარი. ჩვენ მცირე პაუზის შემდეგ ახალ ამბებს მოვისმენთ ძვირფასო ტელემაყურებლებს და შემდეგ გაგრძელდება ჩვენი გაცემა. მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური პირდაპირ ეთერში ბრუნდება ახალ ამბებს ნინო ვარდოსანიძე გაგაცნობთ. ავღანეთში დაღუპული ჯარისკაცების ოჯახებს მიუსამძიმრეს ბათუმში მოქალაქეებმა ადგილობრივები ერას მოედანზე შეიკრიბნენ და გარდაცვლილი სამხედროების სახელზე სანთლები დაანთეს. ისინი დაღუპულთა ახლობლებს მორალურ მხარდაჭერას უცხადებენ. ჩვენი შეხვედრის მიზანი არის დავიზიაროთ ეს მოხარება, რაც თავს დაატყა საქართველოში გარდაცვლილების ოჯახს და მთლიანად საქართველოს. ეს შევიკრიბეთ, სამძიმარი გამოუცხადოთ ოჯახს და დაუდგეთ ოჯახს, რითი იქნება მორალური, იქნება თუ როგორც იქნება. ჩვენ ახალგაზრდები, ბათუმში ცხოვრები, არა მარტო ახალგაზრდები, ყველა ვიზიარებთ ამ ჩვენ გულისკევილს, მწუხვარც. ავღანეთში დაღუპული 7 ქართველი ჯარისკაცის ოჯახებს უსამძიმრებს ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი. ალექსი პეტრიაშვილის განცხადებით, მსხვერპლის მიუხედავად აისაფის პროგრამით ქართველი სამხედროები ავღანეთში სამხედრო მისიას განაგრძობენ. მინისტრი ავღანეთში პრეზიდენტ მიხელ სააკაშვილის მიერ გაკეთებულ გამონათქვამებსაც გამოეხმაურა და აღნიშნა, რომ მეტი სიფრთხილეა საჭირო, რათა ქართული კონტინგენტი თალიბების სამიზნე არ გახდეს. მინდა მეც სამძიმარი გამოთქვა დაღუპული გმირების, ჩვენი ვაჟკაცების, ჩვენი მეომრების, ოჯახებისადმი, მათი ახლობლებისადმი, ქვეყნის უმაღლესი მთავარ სარდალი. როდესაც ის საუბრობს კონკრეტულ საბრძოლო ოპერაციაზე, მას თუ არა ვის, მაშინ უნდა ესმოდეს ძალიან კარგად, რომ შეიძლება ამას კონკრეტული რეაგირებები მოყვეს. ამ დღეებშიც ნატოს მინისტერიალი ტარდებოდა, რომელიც უბრალოდ აისაფს ეძღვნებოდა, სადაც იმყოფებოდა საქართველოს თავდაცვის მინისტრი და განიხილება თითოეული ქვეყნის მონაწილეობის მისია 2014 წლის შემდეგ. საქართველოს პრემიერ-მინისტრს ავღანეთში ქართველი სამხედროების დაღუპვის გამო ნატოს კოალიციური ჯარების მხედართ მთავარმა მიუსამძიმრა. პრემიერის ადმინისტრაციის ინფორმაციით გენერალი ფილიპ ბრიდლავი ბიძინა ივანიშვილს ტელეფონით ესაუბრა. გენერალმა ბიძინა ივანიშვილს სამძიმარი გამოუცხადა და მწუხარება გამოთქვა ავღანეთში სამშვიდობო მისიის შესრულების დროს დაღუპული ქართველი სამხედროების გამო. ნატოს კოალიციური ჯარების მხედართ მთავარმა მზადყოფნა გამოთქვა მაქსიმალურად დაეხმაროს საქართველოს ხელისუფლებას, რათა ღირსეული პატივი მიეგოს ქართველი გმირების ხსოვნას. მისივე თქმით, ყურადღება არ მოაკლდება დაჭრილ სამხედრო მოსამსახურეებს, რომელთაც გაეწევათ კვალიფიციური სამედიცინო დახმარება. მხარემა კიდევ ერთხელ აღნიშნეს, რომ განუსაზღვრელად დიდია საქართველოს როლი საერთაშორისო ტერორიზმთან ბრძოლაში. აღნიშნულია განცხადებაში, რომელიც ბიძინა ივანიშვილის ადმინისტრაციამ გაავრცელა. პოლიტიკური გაერთიანება იმედის თავმჯდომარე ირინა სარიშვილი ჭანტურია მიიჩნევს, რომ ხელისუფლებამ ავღანეთიდან ჯარები დაუყოვნებლივ უნდა გამოიყვანოს. მისივე განმარტებით სამომავლოდ კონსტიტუციაში უნდა ჩაიდოს მუხლი, რომლის მიხედვითაც ქართველი ჯარისკაცები სხვა ქვეყნის ტერიტორიაზე ოპერაციებში მონაწილეობას აღარ მიიღებენ. ამასთან კონსტიტუციითვე უნდა იყოს უზრუნველყოფილი საქართველოს ტერიტორიაზე სხვა ქვეყნების ბაზების განლაგების დაუშვებლობის საკითხიც. ეს საკითხი უნდა დაისვას, ვიმეორებ, არა მხოლოდ იმის დონეზე, რომ ავღანეთიდან ჩვენ ჯარები ისედაც გამოყავს. ეს არ არის საკითხის გადაწყვეტა, ეს არის ტექნიკური რაღაცა გაგრძელება იმ პროცესის, რომელიც ხვალდაზე კიდევ შეიძლება დაიწყოს რომელიღაც სხვა ქვეყანაში. ამიტომ ლაპარაკი უნდა იყოს სწორედ კონსტიტუციურ ცვლილებაზე. ამ თემას შენ მოგვიანებით 3 საათიან გამოშვებაში დაუბრუნდებით. მანამდე კითხვი სხვამოვლენები: ქუთაისში ღვთისმშობლის ტაძრის მშენებლობის პროცესში პრობაციონერები ჩაერთვნენ. 15-მა პრობაციონერმა დღეს ტაძრის ეზო ბალახებისგან გაწმინდა. იმერეთის პრობაციის ბიუროს ხელმძღვანელის განცხადებით, მსგავსი აქციები ხელშეუწყობს პრობაციონერების საზოგადოებაში რესოციალიზაციას.
დღეისათვის მონაწილეობს 15 პირობით მშარდებული ასეთი აქციების ჩატარება ძალიან მნიშვნელოვანია მათი სოციალიზაციისა და საზოგადოებაში ინტეგრაციისათვის მონაწილეობას იღებენ საკუთარი ნებასურულით და მსგავსი აქციების განხორციელება ჩვენი ბიუროს მხრიდან სხვა მშენებარე ეკლესია მონასტრების ტერიტორიებზეც იგეგმება ყველა ვინც ტაძრის მონაწილეობას ღვთისმადლი გადმოდის მათს ეს ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა ჩვენ ხედავთ ამას თუ არ ხედავთ ეს მადლი ზემოქმედება მაინც არის ადამიანებს ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელოვანია მათი მონაწილეობა კუსტების ყოფილი მეპატრონე ხელისუფლებას წართმეული ქონების დაბრუნებაში აქტიური მოქმედებებისკენ მოუწოდებს. ესო ხარძიანი აცხადებს, რომ მას უკვე 7 თვეა პროკურატურაში საჩივარი აქვს შეტანილი და დაზარალებულად დღემდე არ არის ცნობილი. ბიზნესმენი პირობას დებს, რომ თუ კუსტების ტერიტორია ოქტომბრის ბოლომდე არ დაუბრუნდება, ის სხვა დაზარალებულ ბიზნესმენებთან ერთად იძულებით ჩამორთმეული ქონების დაბრუნებას ძალადობრივი მეთოდებით შეეცდება. ეს ყველაფერი რაღაც კანონმდებლობაში მოვაქციო და ღირსეულად სახელმწიფოებრივად აღვადგინოთ სამართალი. ძალიან მარტივად. თორემ მე გეტყვით, რაც იქნება. ყველა ბიზნესმენი დაიბრუნებს თავისას, რის ფასად ვერ გეტყვით. საგამოფენო ცენტრ ექსპო ჯორჯიაში დღეს ღვინის და ალკოჰოლური სასმელების მეექვსე საერთაშორისო გამოფენა გაიხსნა. მასში მონაწილეობას 60-მდე ორგანიზაცია იღებს. გამოფენა ოფიციალურად სოფლის მეურნეობის მინისტრმა და კულტურის მინისტრის მოადგილემ გახსნეს. სამი დღის განმავლობაში წარმოდგენილი იქნება ქართული ღვინო და ქართული ტრადიციები დამზადებული ყველის სხვადასხვა რეგიონებიდან. ასევე ხალხური რეწვის ნიმუშები, ღვინის აქსესუარები. გამოფენაზე ღვინის და ალკოჰოლური სასმელების მწარმოებელ მსხვილ ქართულ კომპანიებთან ერთად საკუთარი პროდუქცია მცირე და ოჯახურმა მარნებმაც წარმოადგინეს. ეს დამთვალიერებელ საშუალება ჰქონდა დაეგემოვნებინა ქართული ბოთლის და ქვევრის ღვინის ნაირსახეობა. გამოფენის ფარგლებში გამართება კონკურსი, რომლის ჟიურის შემადგენლობაშიც ქართველი და უცხოელი ექსპერტები შედიან. წელს წინა წლებთან შედარებით უჩვეულოდ ბევრი უცხოელი სტუმარი ესწრება გამოჩენას, ამით არის განსაკუთრებული ეს გამოფენა, იმიტომ რომ ქართული ღვინის პოპულარიზაციის კუთხით მე ვფიქრობ, რომ არც ერთი წინა გამოფენა ასეთი ეფექტური არ იქნებოდა. გამოფენის ფარგლებში ტარდება საერთაშორისო კონკურსი, ეს არის ოივის სტანდარტების, ვაზისა და ღვინის საერთაშორისო ორგანიზაციის სტანდარტებით ტარდება ეს კონკურსი, სადაც ძალიან ავტორიტეტული ჟიური ყავს, ყავს წამყვანი ღვინის მაგისტრები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან, ამავე დროს არის ქვევრის ღვინის საერთაშორისო სიმპოზიუმი უკვე მეორე ტარდება. ოჯახური და მცირე მარნების სახით გამოფენას დაემატა სადღაც 40-მდე მონაწილე. დიდი მრავალფეროვნებაა, ძალიან საინტერესო, უნიკალური ღვინის წარმოდგენილი. გარდა ამისა გამოფენას დაემატა ხალხური რეწვის ღვინის აქსესუარების და სუვენირების გამოფენა, რაც თავისთავად ამრავალფეროვნებს ამ თემას. პირველად მონაწილეობს კულტურის სამინისტრო თანასწორთო მასშტაბით. ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ერთობლივი თანამშრომლობა, ეს არის კარგი საშუალება ჩვენი ქვეყნის წარმოჩენის. ჩვენ საამაყობა ხელოვნებაც და ღვინაც. ვრცელი გამოშვებით, ჩვენ უკვე 3 საათზე დავბრუნდებით, ახლა კი ჩვენს ეთერში კვლავ ცხელი შუადღე. ამბობა ნინო. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და გადავდივართ ალბათ კონკრეტულ თემებზე, რომელიც თქვენ გაქვთ უკვე მომზადებული. შეხებათ ჩემს თემას გადაცემის ბოლო ნაწილში შევახსენებ მაყურებელს, რომ ვისაუბრებთ მაია ხავთარაშვილთან ერთად, სოციალურ მეცნიერებათა დოქტორთან ერთად თემაზე. როგორ ვიფიქროთ სწორად ისე, რომ ჩვენი სურვილები ასრულდეს. ეჭიხება ჩემ თემას, დღეს ჩვენ საუბრობთ თემაზე მცენარეთა დაცვა. მოგხსენებათ ყოველწლიურად, როგორც აღმოსავლეთ, ასევე დასავლეთ საქართველოში აქტიურად მიმდინარეობს ბრძოლა მავნებლების წინააღმდეგ. ეს არის კალია და თეთრი ამერიკული პეპელა. რა სახელმწიფო პროგრამები არსებობს ამასთან დაკავშირებით და რამდენად აქტიურად არის მოსახლეობა ჩართული? ჩვენი სტუდიის სტუმრები არიან სურსათის ეროვნული სააგენტოს მცენარეთა დაცვის დეპარტამენტის უფროსი ზურაბ ლიპარტია და ბიოლოგიის დოქტორი ქალბატონი ნანა ჩიგოგიძე. ისინი უკვე შემოგვიერთდნენ, ჩვენი სტუდიის სტუმრები არიან. მოგესალმებით. Да, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგწანებისთვის. მე ერთგვარი სტატისტიკა მინდა მოვიშველიო. მავნებლების წინააღმდეგ ჩატარებული ღონისძიებების სტატისტიკა შემდეგია. თუ 2006 წელს 6100 ჰექტარი იქნა დამუშავებული, უკვე სტატისტიკა 2012 წელს გვაჩვენებს, რომ დამუშავებული იქნა 43358 ჰექტარი. როგორ მიმდინარეობს ზოგადად ბრძოლა, როგორც აღმოსავლეთ, ასევე დასავლეთ საქართველოში მავნებლების წინააღმდეგ და რა ღონისძიებები ტარდება მცენარეთა დაცვის კუთხით? ბატონო ზურაბ, თქვენ გადავიწყოთ. მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა გამოვხატო ხომ ამ ცხოვრება და მიუსამძლო და უფლთა ოჯახებს, როგორც საქართველოს მოქალაქემ ძალიან ყველა განვიცდით და ვიმეტონებთ, რომ მათი გმირობა არ ჩაივლის უყვალოდ. და რაც შეეხება
რა თქმა უნდა. რა შეიძლება სოფლის მეურნეობას მოგხსენებათ დასავლეთ საქართველოში, ასევე აღმოსავლეთ საქართველოში წლების მანძილზე ადგილი აქვს მასობრივი გავრცელების უნარის მქონე მამლებლების გავრცელებას. ეს არის აღმოსავლეთ საქართველოში კალიები, დასავლეთ საქართველოში ამერიკული თეთრი პეპელა. თქვენ მოიყვანეთ სტატისტიკა, 2006 წელს 6-7000 ჰექტარი იყო დამუშავებული, შარშან 41000 ჰექტარი დამუშავეთ, მიმდინარე წელს დაგეგმილი არის 36000 ჰექტრის დამუშავება, სამსახური მზად არის, ტექნიკა მზად არის. ჩვენი სპეციალისტები ახორციელებენ ყოველდღიურ მონიტორინგს ამ ამდებელზე და პირველივე ნიშნის მოცემისთანავე, პირველივე მამლების გამოჩენისთანავე ჩვენ სად ვართ, გავატაროთ ის ღონისძიებები, რომელიც მეზობელი პროგრამის ფარგლებში არის დაგეგმილი. რაც შეეხება აღმოსავლეთ საქართველოში, ინტენსიურად მიმდინარეობს სიღნაღისა და დედოფლისწყაროს მუნიციპალიტეტებში კალიების საწინააღმდეგო გამოჩენისძიებები. ანუ რაღაც კონკრეტულად დროზე არ არის დამოკიდებული, როგორც კი გამოჩდება პირველი მამლები, სწორედ მაშინ იწყებთ თქო შესაბამისი სიღნაღების მიღებას. სპეციფიკა გააჩნია რა თქმა უნდა ამ მუნიციპალიტეტებს. კალიების შემთხვევაში ეს დამოკიდებულია მათი გამოჩენა ტემპერატურულ რეჟიმზე. მოგახსენებათ წელს გვალვიანი გაზაფხული და ზაფხული არის. აღსანიშნავია, რომ დიდი რაოდენობით კარი იქნება. დიახ, ამ გარემოს პირობებმა ხელი შეუწყო ინტენსიურ გამრავლებას და როგორც კი გამოჩნდა კალია იმ ფაზაში, რომელსთანაც შეიძლება ღონისძიების გატარება, ჩვენი სააგენტო საკუთარი ძალებით ვახორციელებთ ამ ღონისძიებებს. დღეისათვის დამუშავებული არის 5000 ჰექტარზე მეტი. ეს კერობრივად, სადაც ეს კალიების ჯოგებია და საშუალებას უქმნის სამომავლო კულტურების განადგურებას. და ამ დღეებში ჩაერთვება ავიაციაც, რა თქმა უნდა, იქ უშიშროების ზომები უნდა იყოს დაცული, ვინაიდან ასაღები არის ხორბალი, ქერი და არ შეიძლება წავლობების ჩატარება იქ, სადაც ამის საშუალება რომ მოიწამოს ეს კულტურები. ხავდონან, რა ტიპის მავნებელია ზოგადად ამერიკული თეთრი პეპელა და ბრძოლა მასთან როგორ უნდა ვაწარმოოთ? საერთოდ ამერიკული თეთრი პეპელა მიეკუთვნება განსაკუთრებით საშიშ მავნებლებს და სახელმწიფო ზუსტად განსაკუთრებული საშიშ მავნებლების წინააღმდეგ ატარებს ბრძოლის ღონისძიებას. პირველად საქართველოში ეს მავნებელი 76 წელს გამოჩნდა, ეს იყო სამტრედიის რაიონი და იმის შემდეგ თანდათან გავრცელდა და დღეს უკვე მოიცვა მთელი დასავლეთ საქართველო. საბედნიეროდ იგი აღმოსავლეთ საქართველოში არ გვხვდება. რა არის ამის მიზეზი, რომ მხოლოდ დასავლეთ შე და პირიქით კალია მხოლოდ აღმოსავლეთში, რატომ ხდება ასე? იქ პირველი მავნებელი შემოყვა რაღაცას, პირველი მავნებელი გავრცელდა იქ და სწორედ აი ეს ბრძოლის ღონისძიებები, რასაც სახელმწიფო ატარებს, ხო, სწორედ ეს არის იმის მიზეზი, რომ ჯერ აღმოსავლეთ საქართველოში არ გავრცელებულა და ერთმა უნდა დაგვიფაროს მაგისაგან. იმიტომ რომ სასახლეში განსაკუთრებით საშიში მავნებელი არის, იგი 300-ზე მეტი სახეობის მცენარეს აზიანებს და მის წინააღმდეგ ბრძოლის ღონისძიებები ძალიან გართულებულია, იმიტომ რომ მას ახასიათებს ორი თაობა, ზოგჯერ მესამე არასრული თაობაც ხდება. და მე ამავითაც რომ დღეღამის განმავლობაში მათ აქვთ უნარი, რომ 2500-დან 3000 კვერცხამდე დადოს და აი ესე მარტივად მრავლდება. არა დღეღამის განმავლობაში, მაგრამ ერთს დასრულ პეპელა შეუძლია ამდენი კვერცხი დადოს. რაც რეალურად ძალიან დიდი მაჩვენებელია. რა თქმა უნდა. და აი ესე რო გავრცელდა, რა არის ამის მიზეზი? ნუ ესე გავრცელდა, იცით რა არის? ეს არის ისეთი მამებელი, რომლის თავის დროზე მიღებული თუ რატო? როგორ არისო? ყოველთვის იყო, მაგრამ ალბათ პირველ წლებში არ იყო სათანადო ბრძოლის ღონისძიება ჩატარებული. ბოლო წლებია 2005-6 წლი და მე მინდა ვთქვა ნამდვილად დარწმუნებით, რომ ის წინააღმდეგ სერიოზული ბრძოლის ღონისძიება ტარდება. ამის დამადასტურებელია თუნდაც ის, რომ მისი არიელი არ გაზრდილა. რომ არ წარდებოდეს ხარისხიანი წამლობა, მაშინ არიალი გაიზრდებოდა და ადვილად გავრცელდებოდა. მე გარდა ამისა მინდა კიდევ აღვნიშნო ის, რომ ეს მავნებელი ევროპის ფლაშიც და აღმოსავლეთ ქვეყნებშიც ძალიან არის ძლიერად გავრცელებული და მაგალითად ჩინეთში ხელს უშლიდა მის ჩატარებას, იმდენად იყო გავრცელებული. ხო, რა შეიძლება კალიადის ჩატარებას? ძალიან რთული მავნებელია, სამი
თაობა ხასიათებს და გარდა ამისა იცით რა თაობა როცა გამოდის მავნებლის საერთოდ ნებისმიერ მავნებას არის ვთქვათ კვერცხი მერე მატლი მერე იმაგოს დასრული ფაზა აქ ჩვენთან საქართველოში იმდენად კარგად იგრძნო ამ მავნებელმა თავი რომ ერთდროულად ხვდება დასრული ფორმაც მატლიც და კვერცხიც ინსექტიციდი ანუ ბრძოლა მის წინააღმდეგ როცა ტარდება ხო არც ერთი ინსექტიციდი კვერცხის ფაზაზე არ მოქმედებს ასევე რთულია პეპელაზე მოქმედება ამიტომ ძირითადად მატლების წინააღმდეგ არის და კალიაზეც აქვე ჩაგეკითხებით რამდენად მავნებელია რომელიც ძირითადად აღმოსავლეთ საქართველოში გვხვდება ხო მასეა კალიაც განსაკუთრებით საშიში მავნებელი არის მისი დაფუძნებული კერები ყოველთვის იყო აღმოსავლეთ საქართველოში და განსაკუთრებით კახეთის რეგიონში მისი ასე გავრცელება გამოიწვია იმან რომ იცით რა აღარ იხვნება იმდენი მიწა რაც იხვნებოდა ადრე 10-15-20% იხვნება ეს ძირითადად დედოფლისწყაროს რაიონშია გავრცელებული მაგრამ ხვდება საგარეჯოს რაიონშიც და სხვა ადგილებშიც და სწორედ აი რომ არ ხდება მოხნა იგი კვერცხსდებს დასრული ფორმა კვერცხსდებს ნიადაგში და როცა არ მოიხნება მოიხსენებათ გამრავლდება მაქსიმალურად რადგან ზურაბ სახელმწიფო პროგრამა ძირითადად ხორციელდება შეწამლა თქვა ცენტრალური ტერიტორიების ბაღების სკვერების თუმცაღა საკარმიდამო ნაკვეთში უკვე მოსახლეობა არის ვალდებული რომ თავად შეწამლოს თუ ეს რაღაც გარკვეულ თანხებთან არის ბუნებრივია ხო დაკავშირებული თუ მოსახლეობა ვერ ახერხებს ამას რომ საკუთარ მიწა წყალზე და სამოსახლო ნაკვეთში შეწამლოს კალია თუ გნებავთ თეთრი პეპელა მაშინ იგივე ამ ტერიტორიაზე გადმოინაცვლებს ხო აი ამ შემთხვევაში რა გამოსავალი არსებობს რა თქმა უნდა გეთახვით მაგრამ მე მინდა მცირეოდენი კომენტარი გავაკეთო ამ გავრცელების მიზეზებზე უცნობად 90-იან წლებში პეპელას ის არავის არ ეცავა და იგი მაგრამ როგორც აღნიშნეთ 1976 წელს გამოჩნდა პირველად სამშობლოში კონტროლდებოდა ავიაციითაც იწამლებოდა მაგრამ იგი მიზეზების გამო რომელიც 90-იან წლებში იყო საქართველოში ის მასობრივად გავრცელდა დასავლეთ საქართველოში და ამას ხელი შეუწყო ალბათ იმან რომ თხილის პლანტაციები ძალიან გაიზარდა და თხილში აუცილებელი არის აგროტექნიკური ღონისძიებების გატარება მათ შორის წამლების რაც შეეხება კალიებს კალები როგორც მოგახსენებთ კაბრონანამ ხამერმიწებზეა და ხამერმიწების არსებობა მოგწყობს ხელს ახლა მოსახლეობამ რა უნდა გააკეთოს მავნებელს ახასიათებს განსაკუთრებული სპეციფიკურობა პირველი მეორე ასაკის მატლები არიან ბუდეებში ეს ბუდეები ადვილად შესამჩნევია და მისი მექანიკური მოჭრა და განადგურება აი სადმოვეძებოთ ეს ბუდეები ძირითადად ნიადაგში ხეებზე აი ახლა რამოდენიმე დღეში გამოჩდება ერთეული ბუდეები მისი მექანიკური მოჭრა ან შეიძლება დაწვა ძალიან ადვილი არის რა თქმა უნდა ამ პერიოდში მთელ მსოფლიოში იყენებენ მხოლოდ მექანიკურ ღონისძიებებს და მოსახლეობამ სწორედ მექანიკურ ღონისძიებებზე ანუ ჭრით კონკრეტულად ტოც და შემდეგ წავთ დიახ გამოსავალი ეს არის რაც შეეხება სახელმწიფოს მხრიდან შეწამულ სამუშაოებს ეს სპეციალიზებული ტექნიკა არსებობს რომელიც მოძრაობის პერიოდში ახდენს ნამუშევებას თერმოლინისლით და სხვა შეზღუდების სახეები არსებობს იქ საკარმიდამო ნაკვეთში ამის გამოყენება შეუძლებელია ამიტომ გზებზე ხდება გზებიდან ხდება დამუშავება როგორც გზის პირა მწვანე ნარგავების ასევე პარკების სკვერების და ასე შემდეგ ეს 34000 ჰექტარი ეს ტერიტორიებია რომელიც უნდა დამუშავოს სახელმწიფომ საერთოდ ამ მავნებელს ეძახიან დასახლებული პუნქტის მავნებელს მას განათებულ ადგილზე უყვარს კვერცხის დადება ფრენა და ძირითადად ის არის განათებულ ადგილებზე დასახლებულ ტერიტორიებში ამიტომ ჩვენი მიზანია სწორედ გავრცელების ძლიერი კერები მოვსვლოთ რათა შემდგომ მოსახლეობაში არ მოხდეს მისი გადასვლა და რამდენად ხარისხიანია მცენარეთა დაცვის საშუალებები ვთქვათ პესტიციდები აგროქიმიკატები ვთქვათ რამდენად ხერხდება კონტროლის გაწევა იგივე მოსახლეობა როდესაც შეიძლება სპას ბაზარზე ვთქვათ თქვენ რამდენად უწევთ კონტროლს რომ ეს ყველაფერი იყოს ხარისხიანი იმიტომ რომ ისინი გარკვეულ თანხას იხდიან ამ ყველაფერში თუმცა შეიძლება ამ ყველაფერმა არ იმუშაოს თავის დროზე მოგახსენებთ რომ 2000 წელთან შედარებით რადიკალურად შეიცვალა სურათი საქართველოში მაშინ იმ პერიოდში არ იყო არც ერთი პესტიციდების სპეციალიზებული მაღაზია დღეს უამრავი მაღაზიები არის ყველა რაიონში თითქმის არის ფერმერთა სპეციალიზებული მომსახურების ცენტრები სადაც ხდება სადაც ალბათ გარკვეულ წესებსაც ასწავლიან ხო რა თქმა უნდა რა თქმა უნდა და კანონმდებლობით განსაზღვრული არის რომ ყველა პრეპარატი უნდა იყოს შეფუთული სტანდარტის მიხედვით და უცებად უნდა იყოს ეტიკეტი ქართულ ენაზე მოხმარების ინსტრუქცია. გარდა ამისა იქ არიან სპეციალისტები, თავდაპირველად ამეთანხმება
რომლებსაც შეუძლიათ კვალიფიციური კონსულტაციის გაწევა, თუ როგორ უნდა იქნეს მოხმარებული ესეთო პესტიციდი. რა თქმა უნდა, ეს პესტიციდი თანამედროვე სახელწოდება არის, ეს იგივე შქამქიმიკატია, რომელსაც აუცილებლად ჭირდება მოხმარების წესების დაცვა. ეკოლოგიური თვალსაზრისით რამდენად უსაფრთხოა ეს ყველაფერი? რამდენად ხდება აი ამ შქამქიმიკატების შემდგომ უკვე კვლევა, იგივე თქვა ნარჩენი რაოდენობას გულისხმობ, თუ სიტყვაზე დარგული მაქვს რაღაც კონკრეტული ხეხილსველოდები, ან უბრალოდ კარტოფილი, პომიდორი, აი შემდგომ რამდენად არის იმის საშიშროება, რომ კონკრეტულად ამ პროდუქტში აღმოაჩინოთ თქვა ზომაზე მეტი რაოდენობის შქამქიმიკატები? მოგახსენებთ, ყველა პრეპარატს აქვს ლოდინის პერიოდი, ეს იმას ნიშნავს, რომ ბოლო წამლობიდან მოსვლის აღმ უნდა იყოს დაცული გარკვეული ვადა, როარ მოხდეს ამ ქიმიკატის პროდუქციაში მოხვედრა. ეს ვადები, რა თქმა უნდა, ჩვენ და რაოდენობაც ბუნებრივია განსაზღვრული უნდა იყოს. რა თქმა უნდა. სასურსათმებლობის სააგენტოს, სურსათის დეპარტამენტი, ბუნებრივების დეპარტამენტი სახელმწიფო მიზნური პროგრამის ფარგლებში ახორციელებს პროდუქციის შემოწმებას პესტიციდების ნაშთებზე. და ის პროდუქცია, რომელშიც არის ზედმეტი, ასე ვთქვათ, ნაშთები გარკვეული წესის თანახმად ნადგურდება. გარემოს ხომ არ თქვათ ადგება რაღაც გარკვეული ზიანი და თქვათ თვითონ უსაფრთხოების რა ზომა უნდა მიიღოს თავად მოსახლემ? გაბდონანა, თქვენ რას გვეთქვით? აი შეიძლება უპირატესობა თქვათ უფრო იაფიან. შესაძამ მე მინდა ვთქვა, რომ ძალიან მომრავლდა პესტიციდების რეალიზაციო ობიექტები, სადაც ზოგჯერ არის სწორედ ის კონსულერთა დამცველების რაოდენობრივად უკვე აღარ დარჩა საქართველოში. დღეს მცენარეთა დაცვა როგორც სპეციალობა არის სწავლება. და ამიტომ ეს შემთხვევებიც ახლა არ არის რაიონი, რომ თითქმის ყველა სოფელში, აი მაგალითად კახეთში და აღმოსავლეთ საქართველოში სოფელი არ არის, რომ პესტიციდები ების რეალიზაცია მეტი გამოიყენა უკეთესია, მაგრამ ეს ძალიან ცუდ შედეგებამდე მიგვიყვანს. იცით რა, ეს არის შხამი. და იმის გამოყენება არის სწორედ ეს დაცული რეგლამენტები. Ну, ყველა პროდუქცია მოიხსენებათ არის ინჯება. რომ ისინჯებოდეს ალბათ კარგი იქნება. და გამოსავალი რა არის თქვა ამ შემთხვევაში? გამოსავალი ალბათ უფრო მეტად უნდა კონტროლდებოდეს. ჩემი აზრით, მაგალითად, როგორც დამოუკიდებელი ექსპერტის აზრით, მე ჩემთვის იქნება მისაღები და არა მარტო ჩემთვის, მთელი ქვეყნის ისთვის და ჩვენი მოსახლეობის ობიექტი ისე ვერ დაიწყებდა მუშაობას, თუ მას ლიცენზია არ ქონდა. როცა ლიცენზია ქონდა, იქ აუცილებლად კონსულტანტიც იყო. ეს უკვე ახლა აღარ არის საქართველოში ფიტოსანიტარული მდგომარეობა. ამოდის გნებოთ თბილისის შემოგარენზებისაობროთ, არ ვისაუბროთ აღმოსავლეთ დასავლეთ საქართველოს. თუნდაც დღეს მთლიანად საქართველოში იმდენად მძიმეა ფიტოსანიტარული ვერ მოყავს. რამდენჯერმე მაინც უნდა შეიწამოს თითეული კულტურა, რომ რაღაც ნორმალური მოსავალი მივიღოთ. მაგრამ ეს რაოდენობასაც ზრდის? რა თქმა უნდა, იცით, ახლა თუ მავნებელი არ იქნება და თუ დაავადება არ იქნება, მოსავალი შესაბამისად უფრო მეტი იქნება. და აი ეს სიტუაცია იმდენად მძიმეა, რომ აუცილებელია ქიმიის გამოყენება, მაგრამ ეს უნდა რეგულირდებოდეს, რა თქმა უნდა, და უნდა კონტროლდებოდეს, ვინ რას იყენებს. იცით, აი ესე უკონტროლოდ პესტიციდის გამოყენება ძალიან რთულ შედეგებამდე მიგვიყვანს. რაც ეხება თბილისის შემოგარენს, თქვენ წეღანახსენეთ, აი ამ წუთში ახლა გავრცელებული არის მძომელი. აი მძომელაზე მინდოდა სწორედ მეკითხა. ოჯირის ტყეში გავრცელდა, ეს ტყის მავნებელი არის და მე უკვე
მოსახლეობაშიც გადმოვიდა ეს მავნებელი და იცით რა შეესაქმე, საერთოდ მიღებულია ასე, რომ ტყეში ქიმიური საშუალების გამოყენება არ შეიძლება და სამწუხარო დღეს ჩვენ ბელზერზე ბიოლოგიური საშუალებები მხოლოდ ერთი ან ორი დასახელების იქნება. თავად მზომელა რამდენად საშიშია? მზომელა, ნუ საშიშია რამდენად იმდენად, რომ აშიშვლეს რეალურად ფოტოს და იმ წელიწადს პრობლემა შეუქმნის ხემცენარეს. მხოლოდ იმ წელიწადს? რა თქმა უნდა, მხოლოდ იმ წელიწადს ზომები არ მივიღეთ. რა თქმა უნდა. და თქვა, ყველაზე საგანგაშო სიტუაცია რეალურად მაინც ად არის? რომელი რეგიონი შეგვიძლია გამოვყოთ ამ კუთხით? საგანგაშო სიტუაცია, ცით აი წეღამ თქვი, რომ განსაკუთრებით საშიში მავნებელი, იგივე კალია, კალიას თუ აი ესეთი ცენტრალიზებული წესით სახელმწიფო არ ებძვის, თითოეულ მოქალაქეს არანაირად არ შეუძლია, რომ ებრძოლოს მას. რაც შეეხება ამერიკულ თეთრ პეპელას, მისი ბრძოლა თითოეულ მოსახლეს შეუძლია და მსოფლიოში ესე ხდება, იცით, ორი მესამედი სწორედ მოდის აი მექანიკურ მოჭრაზე და განადგურებაზე და ერთი მესამედი ანადგურებს მეური დამუშავებით და ჩვენ და რატომღაც მიღებულია პირიქით, იცით, მოსახლეობა გულხელდაკრეფილია სამწუხაროდ და გულხელდაკრეფილია და ელოდება სახელმწიფოს, როდის არადა ეს ელემენტარულია, იცით, იმის მოჭრა, სანამ გავრცელდება მთელ ეზოში და იმის დაწვა, ეს არაფერი სირთულესთან არ არის დაკავშირებული. ის რასაც სახელმწიფო ამ ატარებს, ხო, ეს არის ქიმიური ბრძოლის ღონისძიება. რა თქმა უნდა, არ არის ეს ისა კარგი, მაგრამ ამის გარეშე უკვე ვეღარ ვებრძვით. და წელიწადში მაინც რამდენჯერ უნდა ჩავატაროთ მსგავს ღონისძიებები? ორი არის მინიმუმ, თუმცა გაზრდა შეიძლება რაოდენობისაც, ხო, ალბათ იმის მიხედვით, რა რაოდენობით მტერი გვყავს საკუთარ ბაღში. Ну и цит ра შეესაქმე ხა ორი თაობა არის, სრული თაობა ორი, ერთი სადღაც ივნისის ბოლოს, ივლისის დასაწყისში გამოდის, ეს კლიმატურ ფაქტორებზე დამოკიდებული და მეორე თაობა აგვისტოს 10 რიცხვამდე გამოდის. ანუ ორჯერ მინიმუმ მაინც უნდა ვებრძოლოთ, რომ დავამარცხოთ ეს მავნებელი. ანუ მოსახლეობას კიდევ ერთხელ ურჩიოთ, რომ აქტიურად ჩაერთოს ამ პროცესში და თავადვე გადაარჩინოს საკუთარი ბაღი, თუმცა სახელმწიფო უკვე სკვერებზე, ბაღებზე და ცენტრალურ ტერიტორიებზე იზრუნებს. ძალიან დიდი მადლობა ვინდა გადაგიხადოთ სტუდიაში მოგზაურობისთვის. ჩვენს ეთერში ახლა რეკლამის დროა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დღეს ვსაუბრობთ თემაზე, როგორ ვიფიქროთ ისე პოზიტიურად, რომ ჩვენი სურვილები ასრულდეს. ქალბატონი მაია ქავთარაშვილი იქნება ჩვენი სტუმარი. მანამდე კი სოფიო ბერიძის სიუჟეტი ვნახოთ ცნობილი ადამიანების სახთენილი ოცნებების შესახებ. კაცობრიობას ბევრი მიღწევა არ ექნებოდა მეუცნები ადამიანები, რომ არ არსებობდნენ. ადამიანები, რომლებსაც მიზნად შეუძლებლის მიღწევა აქვთ დასახული. ისტორიაში ცოტა თუ მოიძებნება კაპას მსგავსი ფოტოჟურნალისტი. 20 წლისას მას თავი მეზღაპრე ფოტოგრაფად წარმოედგინა. 40 წლის ასაკში კი უკვე ლეგენდად იქცა. ერნო ფრიდმანი იგივე კაპა ნაადრევად ჩაერთო პოლიტიკურ ცხოვრებაში. ერთ-ერთი მიტინგის შემდეგ 17 წლის კაპა დააპატიმრეს და ქვეყნიდან გააძევეს. სწორედ აქედან დაიწყო მისი ოცნების ასრულებისკენ მიმავალი გზა. დღეს კაპას ყველაზე წარმატებულ ფოტოდ ჯარისკაცის სიკვდილი ითვლება, რომელიც 1936 წელს ესპანეთში სამოქალაქო ომის დროს გადაიღო სანგარში ჩამავლული ფოტოაპარატით. ფოტო მას დიდი წარმატება მოუტანა და მის ოცნებებს ფრთები შეასხა. 1957 წელს გახსნილი ფოტოსააგენტო მაგნუმი დღეს ყველაზე წარმატებული სააგენტოა და თანამედროვეობის საუკეთესო ფოტოდოკუმენტალისტებს აერთიანებს. კაპრენის სურვილი ალბათ ნებისმიერ ადამიანს აქვს, მაგრამ ძალიან ცოტა თუ მოინდომებს, რომ თავის ოცნებას ფრთები შეასხას. ამალია ერჰარდი პირველი ქალი პილოტია, რომელმაც ეს შეძლო. 1936 წლის საფხულში მონპლანის პირველი გაფრენით მან ოცნების ახდენა დაიწყო, რომელსაც მსოფლიოს გარშემო ფრენა ერქვა. 1937 წლის 2 ივლისს ამალიას მხოლოდ ერთი საფეხური აშორებდა ოცნების ასრულებამდე. ახალი გვინეიდან ამერიკის შეერთებულ შტატებში უნდა ჩაფრენილიყო. ფრენავი ამედის გაუარესებას იუწყებოდა. რადიომიმღებში მისი ხმა იმეორებდა, რომ ქალი ჩრდილოეთით მიაქანებდა მათ. კუნძულ ჰავანზე ამალია ერჰარდს უამრავი ადამიანი ელოდა, მაგრამ მისი ოცნება ქარმა წაიღო. საკუთარ სილამაზეზე ზრუნვა გახდა მიზეზი სარა უორკერის კოსმეტიკის ხაზის შექმნისაც. ამერიკელმა გოგონამ, რომელიც 14 წლის ასაკში დაქვრივდა და ერთ შვილს უვლიდა, მოახერხა შექმნა საკუთარი ბრენდი. თავიდან სარა თავად დადიოდა და ყიდდა საკუთარ კოსმეტიკას. დიდ წარმატებაზე მხოლოდ ოცნება შეეძლო. 10 წლის შემდეგ კი მისი თმის სამკურნალო კოსმეტიკა მადამ უოლკერს მთელ მსოფლიოში გახდა ცნობილი. თავად სარა უოლკერი პირველი მილიონერი ქალია ისტორიაში.
ალბათ არავის არაფერი გვეცოდინებოდა შესანიშნავ გალარინაზე, რომ მარა მისი ბავშვური ოცნება ეძღავრა ფუფუნებაში და გამხდარიყო ვინმეს მუზა. თავდაპირველად პოლ ელუარი გაიცნო და მისთვის შთაგონების წყაროდ იქცა. შემდეგ კი გალა სალვადორ დალის ცხოვრების მუზა გახდა. ჩვეულებრივ გოგონა იყო უამრავი კომპლექსით, გოგონა, რომელიც დიდებაზე ოცნებობდა, რომ მომაც შეძლო საკუთარ თავში ეპოვნა ძალა და ხელოვნების ნიმუშების მთავარი გმირი გამხდარიყო. Კიდევ ერთი ადამიანი, რომელმაც არამარტო თავისი ცხოვრება შეცვალა, არამედ ბევრი ადამიანის ოცნება აასრულა, ჰენრი ფორდია. ფორდი ბავშვობიდან გადაცებული იყო ტექნიკით და კონსტრუქციებით. ფორდს არ მოსწონდა, როდესაც იმის კეთება უწევდა, რასაც დაავალებდნენ. ის ოცნებობდა, რომ საკუთარი გამოგონებები შეექმნა. მან მარტო განაგრძო საქმიანობა და აისრულა წარმოუდგენელი ოცნება, რითიც საზოგადოებას დაანახა, რომ თუ მთელი გულით მოინდომებ, ყველაფრის ასრულებაა შესაძლებელი. დღეს გლოვის დღეა და ბუნებრივია ჩემი და ალბათ ძალიან ბევრი ადამიანის ოცნება შეიძლება მხოლოდ ერთი იყოს, რომ მარიღუპედობდნენ საერთოდ ადამიანები ომში არ იყოს, ომი იყოს მშვიდობა. ბუნებრივია უერთდებით, ვიზიარებთ მწუხარებას, იმ ოჯახების, გარდაცვლილი ჯარისკაცების ოჯახების. მოგესალმებით, ქალბატონ მაია ქავთარაშვილია დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი, სოციალურ მეცნიერებათა დოქტორი. სანამ დავიწყებდეთ, მეც რა თქმა უნდა უერთდები ამ დიდ ტრაგედიას, რომელიც არამთუ ოცნების, არამედ ჩვეულებრივი მოთხოვნილებაა, რომ შენი ჯარისკაცი, შენი ვაჟკაცი, შენი ერიშვილი, ცოცხალი ყავდეს. მაგრამ სიკვდილსაც კარგი უნდაო და ყველაფერს ფარავს ის რწმენა, იმედი და მართლაც ოცნება, რაზეც დღეს ჩვენ გვინდა ვისაუბროთ. თუ კი გვინდა, რომ ყველაფერი პოზიტიურად იყოს და ნაკლები იყოს ჩვენ ცხოვრებაში ეს ტრაგიკული დღეები. ქალბატონმა იმად გადავიდეთ, უფრო პიროვნულ ოცნებებს ალბათ უფრო ადვილი იქნება ამაზე საუბარი, იმიტომ რომ ეს თემა ძალიან შორს წაგვიყვანს. როგორ ვიოცნებოთ სწორად, ისე რომ ჩვენი ოცნებები ასრულდეს? მე ვიცი, რომ რაზეც ვფიქრობთ, იმაზე უნდა ვფიქროთ აუცილებლად პოზიტიური კუთხით. და თუ ჩამოვაყალიბეთ ჩვენი სურვილი ზუსტად, კონკრეტულად, ეს უკვე 50%-ია იმისა, რომ ის ახდეს. მართლაც ასეა თუ არა და რას ნიშნავს ჩამოვაყალიბო ოცნება სწორად? კეთილი, ნუ დავიწყოთ იქიდან, რომ ზოგადად ოცნება ცუდი რამ არ არის. ის რომ ჩვენი სურვილები და ჩვენი ოცნებები ღვთივკურთხეულია და მეორე პოსტულატი, რომ თუ კი შენ რაიმე სურვილი და ოცნება დაგება და ის უკვე განწირულია, რომ ახდეს. ეს თქვათ კარგი ინფორმაცია. ცუდი არის ის, რომ ის თქვათ მოსაზრება მოარული ხმის დონეზე, რომელსაც ხელი შეუწყო არაერთმა პოპულარულმა ფილმმა, თქვათ გარკვეულმა ტრენერების გარკვეულმა მზაობამ, რომ ეს ინფორმაცია გაერცელებინათ, არის ის, რომ თუ კი შენ სწორად ჩამოაყალიბებ საკუთარ სურვილს და ამაზე იფიქრე პოზიტიურად, ის თუნდაც 50%-ით ასრულდება. ეს ასე არ არის. არ არის. ეს ის რომ ეს რომ ასე იყოს, სამყაროში ალბათ არ იქნებოდა ამდენი ოცნება უხდენელი და გაჭირვებული უბედური ადამიანი. თუმცა აი ამბობენ იმასაც, რომ ჩვენ როცა რაღაცას ვფიქრობთ, აი მე მაგალითად მინდა მქონდეს ბევრი ფული. ეს არ არის კონკრეტული ოცნება. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან ზოგადი და სწორედ ამიტომ არ ხდება. ბევრს საკუთარი ოცნების ეშინია კიდეც, ამბობს რომ უნდა ბევრი ფული, მაგრამ ბევრი ფული რომ მქონდეს, ხო, რაღაცა პასუხისგებლობაც მეტი მექნებოდა. ბევრ ადამიანს უნდა დაвихმარო, ვინმე რამე არ მომთხოვოს, ვთქვათ, ან შიშები, რასაც ძალიან შიშები, კი, არ წამართვას. არ დაიხურდეთ ჩემი მეტი ინტერესი, ხო, ეს შიშებიც თან ახლავს მსგავს იმებს. კი ბატონო, ყველაფერი ჩემოთვალთ აბსოლუტურად მართალია, თუმცა არც ისე მარტივად არის საქმე, იმიტომ რომ ეს არის მართლაც უკვე მეცნიერების დონეზე აყვანილი ტექნოლოგიები, რომლებსაც საკუთარი ალგორითმი აქვს, საკუთარი სატრენინგო მიმართულება აქვს. Ну, ამიტომაც მე ხშირად ვიმეორებ, რომ ამ სეთი ტრენინგისთვის ვემზადები, ჯერ კიდევ არა ვარ მზად იმისთვის, რომ თქვათ ეს პირველი ვერსია ქართული საზოგადოებისთვის წარვადგინო, თუმცა ჩემამდე რა თქმა უნდა ეს არაერთხელ იყო გაკეთებული, ოღონ არა საქართველოში. რაც უფრო მეც ვეძებ და პოულობ ამ ინფორმაციას, უფრო მეტად იკვეთება ურთიერთგამომრიცხავი კომპონენტები. ანუ ერთი მკვლევარი ირწმუნება, რომ შენ საკმარისია ვიზუალიზაცია კარგად წარმოადგინო, თქვათ იგივე ფულთან მიმართებაში შენ ზუსტი კონკრეტული ციფრი უნდა დაასახელო, ხო? მე მინდა 1 მილიონი ევრო და უნდა იცოდე, რომ ამ ფულის ხარ მზად. კი, ეგ კიდე სულ სხვა, ანუ ხედავთ უკვე როგორ არის ცნობიერებაში არეული ყველაფერი ერთად.
სინამდვილეში ამ ყველაფერს ესაჭიროება ისეთი სკრუპულოზური გადალაგება, სტრუქტურირება და იმდენად კარგად დამუშავება და გაზრება, რომ ადამიანი მარტო ამას ვერც კი გააკეთებს, მას აუცილებლად ჭირდება ტრენერი, მასწავლებელი ან თანამოაზრე. ის ვინც მასნაირად, მისნაირად ფიქრობს და მასთან ერთად მზად არის ეს ყველაფერი აკეთოს. თუმცა იმაზე შევთანხმდით, რომ კონკრეტიზაცია აუცილებელია. პირველი ერთ-ერთი კომპონენტი იმისათვის, რომ შენ სურვილი აიხდინო, სავალდებულო შენ იცოდე რა გინდა. ანუ მიზნის ჩამოყალიბებით იწყება ყველაფერი. მათ შორის სურვილიც. და რას ვაკეთებთ შემდეგ? შემდეგი ნაბიჯი არის, რომ შენ უნდა კარგად გამოქეკო საკუთარ თავში, რატომ გინდა ნამდვილად ეს კონკრეტო. ანუ მიზეზიც უნდა იცოდე იმისა. აი რატომ გინდა თქვენ მილიონი დოლარი? და არ გინდათ მაგალითად 100,000. ანუ უნდა დავთვალო, რაში დავხარჯავდი? არა, თქვენ უნდა იცოდეთ, რატომ მაინც და მაინც ეს ციფრი. შეიძლება თქვენ დახარჯვა არ გინდათ და გინდათ საქველმოქმედოდ გადასცეთ. ეს ის თქვენი სურვილია. სავალდებულო არ არის ხარჯი. თქვენ უნდა იცოდეთ ის პირველად იწყარო, რამაც დაბადა ეს სურვილი. ამიტომ არსებობს ესეთი ტექნოლოგია, სურვილის ეგრეთ წოდებული სულიერი ანალოგი, პროტოტიპი. ყველაფერ მოვლენას სამყაროში აქვს თავისი სულიერი პროტოტიპი. მაგალითად, ფულის პროტოტიპი არის რა? კეთილდღეობა. სახლის პროტოტიპი ანალოგის სულიერში არის დაცულობა. ავტომობილის პროგრესი და ასე შემდეგ. ანუ თქვენ უნდა მიაკვლიოთ იმ პირველად პროტოტიპს, რომელმაც ბიძგი მისცა თქვენს სურვილს. მაგალითად, გინდათ გათხოვება, ან გინდათ გქონდეთ კერძო სახლი, ან გინდათ იყოთ უბრალოდ ძალიან ცნობილი ჟურნალისტი. აი ავიღოთ მაგალითად, მინდა მქონდეს კერძო სახლი. გინდათ გქონდეთ კერძო სახლი. რამ დაბადა თქვენი სურვილი? ანუ თქვენ უნდა გასცეთ თქვენს თავს. თქვათ გავაცი პასუხი, რომ მინდა ვიყო დამოუკიდებელი. ხო, მინდა ვიყო უფრო კომფორტში ვიყო. კი ბატონო, თუ კი ეს კონკრეტულად თქვენი სურვილია და არა იმიტომ, რომ თქვათ ვიღაცა მეზობელი ცხოვრობს კარგ სახლში და მეც ასე მინდა. არა, ეს არის რა მიზეზი? მივაგენით, ხო? მივაგენით ჩვენს სურვილს, ჩვენს პირველ წყაროს, რა გვინდა. ამის შემდეგ ჩვენ უნდა შევძლოთ და იმ მატერიალურ სუბსტანციას, რომელსაც წარმოადგენს სახლი, აბსოლუტურად განვერიდოთ. ერთ-ერთი ყველაზე რთული კომპონენტი. ანუ დავივიწყოთ ეს სურვილი. დავივიწყოთ. კი. ანუ ჩვენ აღარ ვიფიქროთ კონკრეტულ სახლზე. ჩვენ და ვიფიქროთ მის პირველ წყაროზე. და ამ პირველ წყაროს მიერ წარმოშობილი დაზგულისხმობთ პირველ წყაროში. დაცულობა. რაც გინდათ თქვენასაც მიაგენით. თუ თქვენ გინდათ რომ ეს იყოს კომფორტი და დაცულობა, თქვენ უკვე უნდა იფიქროთ კომფორტსა და დაცულობაზე და ეს გრძნობები გააღვიოთ საკუთარ თავში. ანუ თქვენ მუდმივად უნდა იქნოთ თავი კომფორტულად და დაცულად. ერთ-ერთი ყველაზე დიდი საიდუმლო აი ჯერ ვიგრძნო თავი კომფორტულად და დაცულად და მერე თავისთავად მოხდება ირჩევნი. მერე კიდე თავისთავად არ მოხდება, მერე კიდე რაღაც ალგორითმებია, მაგრამ პირველი და სავალდებულო, თუ თქვენ თვლით რომ რაღაცა გექნებათ მომავალში, თქვენ ეს გექნებათ მომავალში. ანუ დღეს გექნებათ ხვალ, ხოლ გექნებათ ზეგ და არასოდეს საბოლოო ჯამში. და აი ეს ვადები ჩვენთვის უნდა გქონდეს გათვალისწინებული. აუცილებლად თქვენ უნდა იცოდეთ ბოლო ვადა როდი შესრულდება ეს ყველაფერი. ერთი და მეორე, შიგნით თქვენ უნდა იგრძნოთ რომ ეს თქვენ გაქვთ. თქვენ უნდა ცხოვრობდეთ, სუნთქავდეთ, საუბრობდეთ, აღიქვავდეთ საკუთარ თავს. იმშეგრძნებით რომ უკვე გაქვთ ეს სახლი. ამისთვის როცა თქვენ ასე ფიქრობთ, თქვენ უნდა იცოდეთ როგორია თქვენი სახლი. ანუ ის რასაც მრავალი პოპულარული ფილმი გვასწავლის, ვიზუალიზაცია. თქვენ წარმოიდგინეთ, როგორია თქვენი სახლი? ორსართულიანი კერძო ასაბნიაკია თუ თქვათ ხით ნაშენები კოტეჯია? არის წავკისში თუ არის თქვათ თბილისის რომელიმე ცენტრალურ უბანში? ანუ დეტალები. შედით ამ სახლში, დაათვარიელეთ სახლი, გაიცანით მის დეკორს. რამდენია იქ ოთახი, რამდენია საძინებელი, როგორია თქვათ დიზაინი? აბა, სახლზე ფიქრსავია. არა, ჯერ ეს ყველაფერი უნდა იყოს დახატული. და მე უნდა იცოდეთ თუ როგორ როგორ ხდებათ აი ეს ნიუანსებია ზუსტად რასაც მე უჭირს ადამიანს ინდივიდუალურად ამის გადალახვა და ამაზე მუშაობა. თქოს თეორიულად იცი, მაგრამ ეს კითხვები იბადება როგორ გავაკეთო? ზუსტად აი ამის სწავლებას თუ უნდა მივცეთ თქვენ უნდა ვაპირებთ დრო, მაშინ როგორ ვიფიქრო? დროს უნდა მივცეთ დრო, ეს ერთი. მეორე, არასოდეს უნდა შემეპაროს ეჭვი იმაში, რომ ჩემი ოცნება ახდება. ანუ აბსოლუტურად დარწმუნებული უნდა ვიყო, რომ ის ახდება და მეტიც, რომ ის უკვე ახდა. აი ეგ არის ყველაზე დიდი ხაფანგი. თქვენ თუ არ გჯერათ, რომ ხართ მდიდარი, ვერასოდეს გახდებით მდიდარი. თქვენ თუ არ დაიჯერეთ, რომ ხართ წარმატებული, ვერასოდეს იქნებით წარმატებული. აი რეკლამის დროს გასულმა სიუჟეტის გმირებმა ნამდვილად თიცოდნენ. იგივე ფორდს ჰქონდა სიუჟეტს გული ხო? დიახ, თქვენ სიუჟეტს ძალიან დიდი მზაობა იმის, რომ შეექმნა პირველი ავტომობილი. ადამიანებისთვის შეემსუბუქებინა გარკვეულწილად ცხოვრება და მივადგეთ კიდევ ერთ კომპონენტს. თქვენი სურვილი უფრო სწრაფად ახდება და ახდება იმდენად, რამდენადაც თქვენ სურვილში არის არაეგოისტური. არა მხოლოდ ინდივიდუალური სურვილი თქვენ იყოთ კარგად. არამედ თქვენმა სურვილმა, ქმედებამ, საქმიანობამ ადამიანებს უნდა მოუტანოს გარკვეულწილად პოზიტივი. აი თქვათ ასეთი შემთხვევა. მე რაღაცაზე ვფიქრობ.
მე რისიც მეშინია ვფიქრობ იმაზეც და რაც მინდა ვფიქრობ იმაზეც. ჩათვათო აღარ მოგეცემათ ის რაც გინდათ. Ара, ანუ რისიც მეშინე ამაზე ფიქრს თავი უნდა დავანებოთ რაღაცნაირად. აუცილებლად. ადამიანი რასაც ფიქრობს, ისე ცხოვრობს. ამიტომ ყველაზე რეალური პირველადი რაც შეუძლია ადამიანს დამოუკიდებლად გააკეთოს ტრენერის, კოუჩის და სპეციალისტის გარდაში, ეს არის მან აკონტროლოს საკუთარი ფიქრები. აი მე ეს თქვი საკუთარ მაგალითზე, რისიც შემშინებია ცხოვრებაში, რომ ეს არ მოხდეთ, მოხდეს ის მომიზიდია. რაც მიფიქრია, რომ რა კარგი იქნებოდა, ისიც მომხდარა. კი, გაჩნია რა ენერგეტიკა გაქვთ, რომელი უფრო მეტ ენერგიას იღებს თქვენგან, იმიტომ რომ ყველაფერი, რასაც ჩვენ სამყაროს გავეუბნებით და გავცემთ, არის ზუსტად ის, რაც უნდა მოხდეს, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ერთიანი დიდ აბსოლუტთან, ხო? დიდ კოსმიურ გონთან. ჩვენი სუბიექტური გონი და აბსოლუტური გონი დაკავშირებული ერთმანეთთან. Ну, ელემენტარულად გავიხსენოთ, რომ ჩვენ ვართ ღვთის ხატების თანახმად შექმნილი, ხო? და ფიზიკის კანონი, რომ მსგავსი მსგავს იზიდავს. თუ ჩვენ ღვთის ხატების მსგავსად ვართ შექმნილები, გამოდის, რომ ფიზიკის კანონიდანაც კი გასაგებია, რომ ჩვენ ერთმანეთისკენ მიზიდულობის კანონი გვაქვს. ანუ რაც ზემოთ, ის ქვემოთ, ხო? რაც საში, ეს დედამიწაზე, რაც მაკროკოსმოსია, ის მიკროკოსმოსია. ამიტომ თუ კი ჩვენ რამეზე ვოცნებობთ, ეს უკვე ზემოდან ჩადებული სურვილია და ოცნება. ოცნება ეს საჭიროება სამყაროს ადამიანები განვითარდეთ. მაგრამ ადამიანის გონება მოწყობილია როგორც ნეგატივისკენ უფრო მიდრეკილია. მას ურჩევნია ჩვევას დაემორჩილოს. მართალია ის არ ცხოვრობს ისე როგორც უნდა, მას ბევრი რამე აკლია, მაგრამ ეს უსაფრთხოთ არის. მე რა რო არა მაქვს ბევრი ფული და არა მაქვს თქვა წარმატება. მე ხო ცოცხალი ვარ. რა იქნება მერე? რომ გადავდგე ეს ნაბიჯი, რომ რაღაცა გამოცვალო ცხოვრებაში, ხო შეიძლება უარესი მოვიდეს. აი ეგედან იწყება შიშები. შიშები სხვადასხვა ფორმები არსებობს, სხვადასხვა წყაროები, მაგრამ ძირითადად ადამიანის შიში არის ვაიმე რამე არ მოხდეს, რამე არ დამემართოს და საზოგადოების თვალში რამე არ წავაქვს. და ვიზიდავთ ამ უარყოფით. და ვიზიდავთ მე, იმიტომ რომ ჩვენ სულ ამაზე ვფიქრობთ. აი დააკვირდით, ადამიანი არ ფიქრობს პოზიტივზე, არ ფიქრობს იმ კარგზე, რაც მას ცხოვრება შეუძლია თქონდეს. შეიძლება სხვას მოუტანო ცუდი ამით. სხვის სხვაზე რომ გეშინა, იმიტომ რომ ხშირად არის ბავშვს რო ეუბნებიან შვილს, რომ არ დაეცე, წაიქცევი, ნუ უყურებ თვალები გეტკინება, ხომ? აი ესეთი რაღაცებიც მოხდა. ეს უკვე წმინდა ფსიქოლოგიური მომენტია და რატო? იმიტომ რომ როცა თქვენ პირდაპირ მიმართავთ ადამიანს და მას აძლევთ სიგნალს და ასევე სურვილების ასრულებაში არის ესეთი კომპონენტი, დაუკვირდი საკუთარ სიტყვებს. დაუკვირდი იმ სიტყვებს, რომელსაც ხვები გეუბნებიან, დაუკვირდი შენს რეაქციებს სხვის სიტყვებს. წარმოიდგინეთ, თქვენ დაკავშირებული ხართ მჭიდრად ენერგეტიკულად როგორც დედა შვილთან. თქვენ შვილს ეუბნებით, ფრთხილად არ დაეცე. ადამიანის ტვინი მოწყობილია ისე, რომ ის ნეგატიურ ნაწილაკს არს არ ისმენს. ნებულობს, ფრთხილად დაეცი. მან სიგნალი მიიღო, დაეცა და მე შეიძლება გზაში დაეციოს ის არა. ამიტომ გვასწავლიან პოზიტიურად გადაწყობას ტექსტისას. ფრთხილად არ დაეცე კი არა, ფრთხილად იმოძრავე. კი არ ჩამოვარდე ხიდან, შეეცადე დაბლა შვიდად ჩამოხვიდე. ანუ ყველაფერი გადავიტანოთ აი ამ უარყოფილი ნაწილაკების გარეშე, იმიტომ რომ ჩვენ მართლაც ვაპროგრამებთ ამით ერთმანეთს, ხო? ადამიანებს ძალიან გვყავს სურვილების ჩაფიქრება. სხვა ქვეყანაში სხვადასხვა რიტუალია. მაგალითად, მე ბავშვობაში დედამ ჩამომიტანა იაპონიდან ესეთი კაცუნა იყო, სასაცილო, რომელსაც ერთი თვალი, არც ერთი თვალი არ ქონდა. ჯერ ერთი უნდა ჩამეფერადებინა, რომ სურვილი ჩამეფიქრებინა და როცა ამიხდებოდა, მერე უკვე მეორე. სხვადასხვა ჩავაფერადე ეს მეორე თვალი. და როგორ აკისათ? ხო, რახან ჩავაფერადე, ეს იგი ამიხდა. თუმცა ერთი წლის მერე როცა ეს სურვილი უკვე ჩემთვის უმნიშვნელოა. როგორც ტექნოლოგიურად მიაგენით. და ყველა სხვადასხვა ერში ალბათ არის ასეთი მსგავსი რიტუალი. ჩვენთან უყართ მაგალითად ახალ წელს სურვილის დაწერა, რაღაც ყუთში შენახვა ან შამპანიურში ფერფლად ქცეულის ჭაყრა ვთქვა და და 1000 რამ არის. კონვერტში წინახავენ და მერე ნახულობენ უკვე მოგვიანებით და ცდილობენ აღარ იფიქრონ აი ამ დაწერილზე. ზუსტად ეგ არის ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც თქვა ჩვენ დებთ, წვავთ, ვუშვებთ, ვინახავთ. იმიტომ რომ როგორც ეგან გითხარით, სურვილს რომ ჩამოაყალიბებ კარგად, იცი რისთვის გინდა, იცი რომ ეს სურვილი მოუტანს სიკეთეს არამარტო შენ და შენს ოჯახს, არამედ რაც უფრო ფართო წრე ადამიანებისა. იცი რომ შენ მიაგენი იმ პირველ წყაროს, რომელმაც გამოიწვია შენი სურვილის დაბადება, ამის შემდეგ ხდება აი ამ სურვილის გაშვება. მიშვება ნებაზე და ეღმერთის აბსოლუტის ვის რეს იგჯერა, იმის გადასაწყვეტი იყოს. მოვა ეს სურვილი თუ არ მოვა ეს სურვილი? მაგრამ სურვილი მოვა იმ შემთხვევაში, თუ სურვილისთვის შენ მზად ხარ. თუ შენ ეს სურვილი ერთგვარად დაიმსახურე. აი რას არ გვეუბნება ჩვენ იგივე სიკრეტის ფილმის ცნობილი ფილმი ასე და არა მარტო ეგ ფილმი, რამოდენიმე კიდე სხვა ფილმიც გამოვიდა ამ თემასთან დაკავშირებით. რატომ ვერ
იმუშავა ამ ფილმ ქართულ და არა მარტო ქართულ რეალობაში. რატომ საინტერესო? უბრალოდ იმიტომ რომ ჩვენ არა გვაქვს საწყისი ეტაპი. ჩვენ ვიცით შუალედი. არის ვიზუალიზაცია, პოზიტიური აზროვნება, თუმცა ამასაც ალბათ ბოლომდე ვერ ვაკეთებთ. ამასაც ვერ ვაკეთებთ, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს ვიცით, ეს მოგცეს გულწრფელად, მადლობა მათ, რომ ეს გაგვიკეთეს, მაგრამ ჩვენ არ ვიცით საწყისი. ვინ შეიძლება მზად იყოს ამისთვის და ჩვენ არ ვიცით ბოლო, როგორ დავაფიქსიროთ ის მიღებული შედეგები. საწყისი არის ზუსტად ის, რომ ყველა არ არის მზად სურვილის მისაღებად. ერთი მიზეზი თქვენ ბრძანეთ, მე არ მინდა, მე მეშინია. ეს ერთთან მინდა და თან რაღაც ის უფრო მეტად მეშინია, იმიტომ რომ ცვლილებების ყოველთვის გვეშინია. ეს ერთი და მეორე, ადამიანს გავლილია გარკვეული ცხოვრებისეული გზა. მან დააგროვა გარკვეული ნეგატივები, ვალები დააგროვა. რაც უფრო სავსეა თქვენი ჭიქა, წარმოიდგინეთ, რომ ავიღეთ ბინძური ჭიქა. და გვინდა მაშინ სუფთა წყალი იყოს და ნელ-ნელა ვიწყებთ მაშინ სუფთა წყლის ჩასხმას, ხო? რამდენი დღე დაგჭირდებათ, ან საათი გაჩნი ინტენსივობას, ხო? საათი ხომ ის დაგჭირდებათ, რომ წვეთ-წვეთად აქედან გამოდევნოთ ის ჭუჭყი? და მე იმდენად წაშალოთ საკუთარ ცნობიერში მეხსიერება იმაზე რომ ჭუჭყიანი ხო თქვენ დალიოთ აქედან წყალი და არ შეგზარდეთ. ასეა ჩვენი ცხოვრებაც, ხო ჩვენ დავაგროვეთ გარკვეული ჭუჭყი ჩვენი შეცდომების, ჩვენი შიშების, ჩვენი ფობიების, ჩვენი აგრესიის, ჩვენი უნდობლობის, უსიყვარულობის, რა ვიცი, რამდენი რამე გვაქვს ხო ყველა ადამიანს. და მე უცბად მოგვინდა სურვილი. და მოვთხოვეთ იმ სამყაროს, რომელსაც ყველაფერი აქვს, მართლაც მზად არის ყველაფერი მოგცეს, რომ არიქა ახლა მე მინდა სახლი, ან მინდა მილიონი დოლარი. კი, მოგცე, მაგრამ შენ დაიტევა მას, იმიტომ რომ შენ გააჭუჭყიანე ის ჭიქა, რომელიც პირობითად არის შენი სულის ჭურჭელი, ან შენი სხეულის რაღაცაა. ჯერ ეს უნდა გასუფთავდეს გარკვეული, თქვა. ყველაზე მარტივია, შორს ვარ წავიდეთ, ეს არის ლოცვა. მედიტაცია ლოცვა, ვისაც თქვა რა ხელეწიფება. ყველაზე კარგი საშუალებაა მამაო ჩვენ. დილას, საღამოს. ოღონ გააზრებულად, იმიტომ რომ ეს იმდენად მისტიური და ღრმა თეოსოფიური შინაარსის ტექსტი არ მამის ესეთი ზედაპირული წარმოთქმა არაფერს არ გულისხმობს, როგორც მამას მიმართა. ისე თუ მას მიმართა, ის ყოველთვის შენთან მიქნება. და აი ამ გასუფთავებაში შეგიწყობს ხელს. და კიდევ ერთი, მადლიერება. ნებისმიერი სურვილის და ოცნების ახდენას ესაჭიროება მადლიერების გრძნობის თანხვედრა. მე ვიცი რომ დილით რო იღვიძებ იმისთვისაც უნდა თქვა მადლი, რა თქმა უნდა, იმისთვის კი არა რომ იღვიძებ, უბრალოდ რომ ასეთი კარგი მაგისთვისაც ბუნებრივია, მაგრამ რომ ასეთი კარგი დღეა, რომ ყველაფერი რიგზეა, ყველაფრისთვის მინიმუმი 5 რამ უნდა კონტეს სამადლობელო ყოველ დილით და ყოველ საღამოთი, რომ აი ამ მადლობით პოზიტიურად მოქმედებს მეგრე. ვერც კი წარმოიდგენთ როგორ მოქმედებს ადამიანის კეთილდღეობაზე, მატერიალურ კეთილდღეობაზე. რაოდენ გასაოცარიც არ უნდა იყოს ერთი შეხედვით, რომ აი სად მადლიერება და სად კეთილდღეობა. მადლობის თქმა ეს არ არის, ეს არის შეგრძნება, ხო? განცდა, ყველაფერი მუშაობს მხოლოდ მაშინ, როცა ჩვენ ამას გრძნობთ. როცა ეს ჩვენი ხდება. აი გაიხსენეთ ნებისმიერი სურვილი, რომელიც თქვენ აღხდენიათ, აღხდენიათ მაშინ, როცა აი ამის იქით აღარ შემიძლია, აი მინდა და მორჩა. ეს არის ჩემი მიზანი, ხო? იგივე ცნობილი ადამიანები, რომლებიც აღწევენ ამ წარმატებას, ეს მათი სულის მდგომარეობა, ეს მთელი არსება, რომლითაც ჩადებული აქვთ ამ საქმიანობაში, იგივე ფორდი, იგივე პარაცელსი, იგივე პასტერი, იგივე ედისონი, მაგრამ ხო არიან მეტად იღბლიანი და ნაკლებად იღბლიანი ადამიანები? ასეთი გაგებაც ხომ არსებობს, რომ აი ვიღაცაზე ამბობენ, რომ მაგას ხო ბედი არ აქვს? არა, მცდარი წარმოდგენა. ის ხო ძალიან იღბლიანი. სულად მცდარი წარმოდგენა, იმიტომ რომ ჩვენ უყურებთ შედეგს, აი ეს გამოვასწოროთ. კი, აბარისთვის ვცდილობ ამ ყველაფრის გაკეთებას და ამის გავრცობას. იმიტომ რომ ჯერ ადამიანმა თავად უნდა დაიჯეროს, რომ ის იღბლიანია და შემდეგ გახდება. ადამიანმა დაიჯეროს, რომ მას ყველაფერი შეუძლია. იღბლიანი, უიღბლო ცნებები არის ძალიან ესეთი პროფანირებული, მოგონილი ცნებებია. არ არსებულია ბუნებაში, არ არსებობს იღბლიანი და უიღბლო ადამიანი. არსებობს ნაკლები ინტელექტუალური ადამიანი და მაღალი ინტელექტუალური ადამიანი. ინტელექტში მე არ გულისხმობ დიპლომების რაოდენობას. ინტელექტი ეს არის თვითგანვითარების და თქვათ იმ სწრაფვის კოეფიციენტი, როცა შენ ცდილობ სამყაროს კანონები შეისწავლო. რა მუშაობს, რა არ მუშაობს, რას ვარღვევ, რას არ ვარღვევ, რა უნდა გავაკეთო, რომ უკეთესად ვიგრძნო თავი მეც და ჩემმა გარემოცვამაც, ხომ? ელემენტარულად რომ დაუბრუნდეთ იმ სამწუხარო რეალობას, რაც დღეს ჩვენ საქართველოში გვაქვს, თუნდაც ჩვენი ჯარისკაცის სიკვდილის გამოწვეული. როგორ ფიქრობთ, ის მთლიანი ნეგატივი, რომელიც მიმართულია ქართული საზოგადოებიდან, ეს ჩვენი მეტყველება, ჩვენი აზროვნება, ჩვენი გზავნილები, ეს ხო ყველაფერი მოქმედებს? და იქ სადაც სუსტია, ჯაჭვი იქ წდება, სადაც სუსტია. ამიტომ თუ კი ჩვენ ვთვლით, რომ ჩვენ ერი უიღბლო ვართ, თუ კი ჩვენ ვთვლით, რომ ჩვენ ყოველთვის უნდა დავიღუპოთ, რომ ჩვენ ყოველთვის გაჭირვებაში უნდა ვიყოთ, რომ ჩვენი საშველი არ არის, დააკვირდეთ უმრავლესობის აზროვნებას.
კიდე კარგად ავართ, იცით, იმიტომ რომ რაც უფრო კოლექტიურია, რაც უფრო ძლიერია ენერგო მუხტი, მით უფრო სწრაფად ხორციელდება ეს. ამიტომ არის რომ ორი ადამიანი უფრო სწრაფად ახორციელებს ერთ სურვილს და ამიტომ არის საჭირო ტრენერი და ჯგუფი, ვიდრე ერთი ადამიანი და დამოუკიდებლად. ამიტომ ყველა დეტალის სწავლა შესაძლებელია. არსებობს უამრავი წიგნი, არსებობთ ტრენერები, არსებობს ფილმები. მთავარია სურვილი ჰქონდეთ და მონდომება ჰქონდეთ. Да, კიდევ ერთი, არ დაგავიწყდეთ რომ ოცნება და სურვილი არაფერი აქვს ქმედების გარეშე. როგორც კი თქვენ ქმედებაზე გადადიხართ, თქვენ ბიჭს აძლევთ რომ მე მზად ვარ, მე ვიწყებ, მაგრამ შენ თუ წამოწექი თათქარედესავით და იოცნებე და იოცნებე, აი ბევრი ადამიანი ამბობს რომ კი ამას ვიზავდი, მაგრამ აი ჯერ ის უნდა მოხდეს. ჯერ რაღაც საწესი თანხამ ჭირდება მაგალითად. ჯობია ჯერ დაიწყო და მერე წამოგეწევა ეს ყველაფერი გზაში ამას გულით. ისე და ისე, ანუ ალგორითმი. ჯერ მაქვს სურვილი, რა მინდა მერე ვიმარკვევ. მე ვდგავნაბი და შემდეგ უკვე ისთვის მინდა და მერე ვიწყებ ამის განხორციელებას. დანარჩენი ყველაფერი მოდის. ასებობს გენიალურ გამონათქვამი: შენ იზრუნე შინაგან სამყაროზე და გარეგან სამყაროზე იზრუნებს თვითონ გარეგანი სამყარო. ანუ შენ შიგნით გადაწყვიტე რომ გინდა, შენ შიგნით გახდი მდიდარი, შენ შიგნით გახდი კეთილდღეობის მატარებელი, შენ შიგნით თუ არ ახარ პოზიტიური, კეთილშობილი, ლამაზი, გარედან ამას გამოუშვებ. რა მაკიაჟი გიშველის? რომ დამალობ თქვათ შენი განწყობა, შენი სახის ნაკვთის გამომეტყველება, გამორიცხული. ამიტომ არის სიბერეში გარკვეული ადამიანები გამოიყურებიან საშინლად, კატასტროფულად და არიან ისეთი მოხუცები, რომლებიც სინათლეს ხივს ასხივებენ, ხო? ნათუღიმით, ყველა ნაოჭი და ყველა სახე, ეს მათი შინაგანი ბუნება. ამიტომ გინდა რამე ჰქონდეს, იყავი შიგნიდან განწყობილი პოზიტიურად და იმოქმედე. აი, როგორი მოქმედო? ეს უკვე სხვა და ძალიან დიდი და ვრცელი თემა. ოღონდაც არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ყველაფერს რასაც ვაკეთებთ, ვაკეთებთ არა მარტო საკუთარი თავისთვის, სამყაროს ვუკეთებთ. და როცა სამყაროს ვუკეთებთ, მერე სამყარო ყველაფერს გვიკეთებს. ამიტომ არსებობს ესეთი მერლინის კანონი ფულთან მიმართებაში. რაც მეც გასცემ ფულს, მეტი მოგეცემა. რასაც გასცემ, იქნება ეს ლარი, რომელსაც გადაიხდი პურში, თუ იქნება ეს 10000, რომელსაც გადაიხდი, ვთქვათ, ავეჯში, ყოველთვის უნდა გასცეს სიამოვნებით, მადლიერებით. უნდა გიხაროდეს, რომ ვთქვათ, მაღაზიაში გადაიხადე ის ლარიანი. შენ ვიღაცას დაეხმარე იმ ლარით რაღაცა გააკეთოს. აი ეს გაძლევს მე იმ პოზიტიურ მოხს, მაგრამ შენ თუ კანკალებ თვითოულ თეთრზე და რასაც აძლევ, ყველაფერი გინდა რომ უკან დაიბრუნო, ის გერთმევა. ქართული რასაცა გასცემ შენია, რაც არა დაკარგულია, ეს ერთ-ერთი გაშიფრაც ამ კუთხიდან არსებობს. ქავატონი მაია ქავთარაშვილი იყო დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი, რომელსაც მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო. მაყურებელს კი დავმშვიდობო საუკეთესო სურვილებით და რაც თავარია, მშვიდობას გისურვებ. კარგად ზანდებოდეთ, ცირფასოთელი მაყურებლო, ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ორ შაბათს პირველ საათს. მშვიდ უქმეებს გისურვებთ. ნახვამდის.